მშვიდობისა დღეს 12 ნოემბერია სამშაბათი საქართველოში 8 საათი და 30 წუთი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთსულოვნების ეთერში განთიადის დროა მომდევნო საათნახევრის განმავლობაში კი თქვენთვის სტუდიიდან რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ. ვიდრე გაგაცნობდეთ დღევანდელი გადაცემის ანონსს და გეტყოდეთ თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რა თემებზე ისაუბრებენ, მოდით ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 12 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამე იოთან ზედგენიძეს, მეფისთვის თავდადებულს, წმინდა მღვდელმოწამე ზინობს და მის დას ზინობიას, წმინდა მოციქულებს ტერტის, მარკოს, იუსტის და არტემის 70-თაგანთა, წმინდა მღვდელმოწამე მარკიანეს, წმინდა მოწამე ევტროპიას, წმინდა მოწამე ანასტასია თესალონიკელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღევანდელი გადაცემის ანონსზე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა 10 ნოემბრის ქადაგებისას ბრძანა, რომ ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. სწორედ ამ ქადაგების მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის მღვდელმსახურთან მღვდელ თეოდორე ფარნაშვილთან ერთად, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. საბავშვო ჟურნალი დილა, რომელიც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია შეტანილი 115 წელს ითვლის. გამოცემის შესახებ უფრო ვრცლად ისაუბრებს მწერალი, ჟურნალ დილის საზოგადოებასთან სამსახურის ხელმძღვანელი ბესი კეკელიძე. ჩვენი სტუმრები იქნებიან ასევე სტუდია ლურჯაცხენების ხელმძღვანელი ნანა ბალახაშვილი და მომღერალი ნუგზარ კვაშალი. ჩვენ ფესტივალის AIS შესახებ ვისაუბრებთ და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდებიან თამთა გრიგოლია, პროექტის ავტორი და ფილოლოგი მკვლევარი ანა ბაქანიძე. ჩვენ ვისაუბრებთ იმ პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდებაც არის ქუთაისი დემოკრატიული საქართველოს წიაღში და ეს პროექტი 13 ნოემბერს გაიმართება. ასეთი იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა. სულ რამდენიმე წუთში მოწყობილთან ერთად აგებრუნდებით, არ გადაერთოთ და გველოდეთ. გრძელდება ჩვენი გადაცემა, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის მღვდელმსახურთან მღვდელ თეოდორე ფარნაშვილთან ერთად. დილომშვიდობისა და გულწრფელობა.
მამო, ჩვენ ვსაუბრობთ 10 ნოემბრის უწმინდესისა და უნეტარესის ქადაგების შესახებ, სადაც მან არაერთხელ გაიმეორა და აღნიშნა, რომ ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. საინტერესოა, რა იგულისხმება ამ ძვირფას საუნჯეში, როგორ უნდა მოვუფრთხილდეთ მას და ზოგადად ამ ქადაგების მნიშვნელობის შესახებ რო ვისაუბროთ. პირველ რიგში უნდა ისაუბროთ, რომ უწმინდესმა ფაქტიურად მთელი სისრულით გამოთქვა ეს მოსაზრება, რაც გამოთქვა და ბუნებრივია, რომ უფრო სიღრმისეულად თუ გავიაზრებთ მის ქადაგებას, ძალიან ბევრი საინტერესო რამ გაიშლება ჩვენს თვალწინ და ზოგადად ამ თემას ბიბლია როგორც კი იწყება, ამ თემითვე იწყება, ადამიანისადმი დამოკიდებულებით იწყება და თუ რამდენად ძვირფასია, არა მხოლოდ ადამიანისთვის ადამიანი, არამედ ღმერთისთვის ადამიანი რამდენად ძვირფასია. და თუ გაგახსენდებათ, აი შედარება რომ გავაკეთოთ შესაქმეშივე, როდესაც ღმერთი ქმნის სამყაროს, გვახსოვს კარგად, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში ქმნის ღმერთი სამყაროს და აი მე-6 დღეს, როდესაც ადამი შეიქმნება, ადამს ავალებს, რომ სახელები დაარქვას ცხოველებს, მცენარეებს და კიდე მრავალ სხვა რამეს. მანამდე ღმერთი არ ქმნავს ცალკეულ სახელებს, დაუშვათ სტიქიებს, მზეს, მთვარეს და დღეს, ღამეს და კიდე სხვა მრავალს, მაგრამ აი კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანს ავალებს. რაც ნიშნავს იმას, რომ ღმერთისთვის ადამიანი იმდენად ძვირფასია, რომ ადამიანი თანამონაწილე გახადა თავისი შემოქმედების. ანუ სამყაროს ქმნის ღმერთი და აი ამ სამყაროს შესაქმეში ადამიანი ერთგვარად თანამონაწილე ხდება, იმიტომ რომ სახელის დარქმევა ეს ფაქტიურად მონაწილეობაა უკვე შემოქმედებაში. აი თუ გაგახსენდებათ პარალელი რომ გავაკეთოთ, მხატვარი რომელიც დახატავს ნახატს, ამ ნახატს სახელს თვითონ არქმევს, ხო? როგორც შემოქმედი, როგორც მხატვარი თვითონ არქმევს თავის ნახატს, მეზობელს არ არქმევინებს სახელს, ბუნებრივია. მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ღმერთი იქცევა აბსოლუტურად სხვანაირად. რაზეც აქცენტებს აკეთებს ღმერთი, რომ ყოველივე რაც კი სამყაროში შეიქმნა, ყოველივე ადამიანისთვის შეიქმნა. ანუ ადამიანი არის გვირგვინი ამ შემოქმედების, ღმერთის შემოქმედების და გვერდში იყენებს ადამიანს და ადამი არქმევს სახელებს ყოველივეს. რაზეც ეს აქცენტი გაკეთებული არის ღმერთისაგან, იმ თავითვე, ანუ სამყაროს შესაქმეშივე გაკეთებულია აქცენტი თუ რამდენად ძვირფასია ღმერთისთვის ადამიანი. კიდევ ერთხელ დასტურდება ღმერთის უზომო სიყვარული და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი შემთხვევა, მაგალითად ძველი აღთქმის პერიოდში გვახსენდება, სადაც მოსე, წინასწარმეტყველი მოსე, რომელიც გაიზარდა ფარაონის კარზე და ალბათ ყველას კარგად ახსოვს, ვისაც წინა წერილი წაკითხული აქვს, რომ მოსე სიყრმიდანვე დედამ გარკვეული გზებით, ანუ მდინარეს გაატანა, მაშინ გახსოვთ, რომ საშიშროება იყო, რომ მოსე მოეკლათ ფარაონის ჯარისკაცებს და ფარაონის ოჯახმა შეიკედლა. ფარაონის ოჯახმა გაზარდა, ის იყო იმ კულტურის ნაწილი. ანუ ფარაონის კარზე გაიზარდა, განათლებას მიიღო, ყველა დიდებას და ყველა პატივს იზიარებდა მოსე. ფაქტიურად იყო ეგვიპტელი. მაგრამ როგორც კი ღმერთმა მოუწოდა მოსეს, რომ საკუთარ ერს, ანუ ისრაელ ერს ჩასდგომოდა სათავეში, მოსემ ყოველივე სიკეთე მიატოვა, ზურგი აქცია ყოველივეს და წავიდა და საკუთარ ერს ჩაუდგა სათავეში. აქ მოსემაც გამოხატა უდიდესი პატივისცემა და სიყვარული თავისი ერისადმი, იმიტომ რომ ამ ქვეყნიური ყველანაირი სიკეთე და ყველანაირი სიმდიდრე ზურგი აქცია და წავიდა და საკუთარ ერს ჩაუდგა სათავეში და აქ კიდევ მეორე რამ იკვეთება, რომ მოსემ არც კი გააპროტესტა ღმერთის კურთხევა. როგორც კი ღმერთმა ბრძანება გასცა, რომ მოსე უნდა ჩასდგომოდა სათავეში ისრაელ ერს, ის წავიდა ყოველგვარი გაპროტესტების გარეშე და ჩაუდგა ისრაელს სათავეში. მესამე შემთხვევა, ასევე ადამიანებისადმი სიყვარულისა, ადამიანებისადმი უზომო სიყვარულისა წმინდა წერილში რაც ხდება, ეს არის უკვე ახალ აღთქმაში, წმინდა წერილში ძალიან ბევრი ადგილებია ადამიანებისადმი სიყვარულისა, მე ცალკეულები მომყავს, მარტო ერთეულები მომყავს აქედან და ყველაზე საინტერესო ჩვენთვის ამ შემთხვევაში არის პავლე მოციქულის რომელთა მიმართ ეპისტოლეში მე-9 თავში არის გაჟღერებული, სადაც პავლე ამბობს, რომ ვედრებას ამბობს ასეც, რომ მე მირჩევნიაო, რომ წარწყმდეო, ოღონდაც ჩემი ერი გადარჩესო. ანუ ნახეთ, წარმოიდგინე პავლე რას აღმოანებს. იმდენად უყვარს საკუთარი ერი პავლეს, რომ ღმერთს ევედრება, რომ მე ნუ მასხონებ, ღმერთო, ოღონდაც ჩემი ერი გადარჩეს. და აი ეს პატრიოტული სულისკვეთება პავლესი უნდა მოდიოდეს ყველა ქრისტიანზე. ბუნებრივია ეს პავლეს ღრმა ქრისტიანული მორალიდან გამომდინარეა ეს ყველაფერი, რომ საკუთარი ერი, თან წარმოიდგინეთ რომელ ერზე ევედრება, ერი რომელმაც ქრისტე ჯვარზე გააკრა, ამ ერისთვის ევედრება პავლე და იმდენად უყვარს თავისი ერი, რომ ღმერთს ევედრება, ოღონდაც ესენი გადაარჩინე და მე მზად ვარო ჯოჯოხეთში წამიყვანო. და ეს ნათელი მაგალითია ჩვენთვის თუ როგორ უნდა უყვარდეს ადამიანს მეორე ადამიანი. ზოგადად
მთელი წმინდა წერილი არის ორ მოცემულობაზე აგებული. ღმერთისადმი სიყვარულზე და ადამიანისადმი სიყვარულზე და ჩვენ წინა კვირაშიც გავიხსენეთ ეს უფლის ცნებები, სადაც ის აქცენტებს გვიკეთებს უფალი, რომ ორი მცნება, რომელზეც არის დაფუძნებული ყოველივე, გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა გულითა და გიყვარდეს ადამიანი, როგორც საკუთარი თავი და აი ამ ორ მცნებაზე არის აგებული მთელი სარწმუნოება. თუმცა მამაო, აი ეს პრობლემა ადამიანთა შორის სიყვარულზე თავიდანვე იდგა, ჩვენ გვახსოვს მათამკვლელობა კაცობრიობის დასაწყისში. ანუ როგორც ჩანს, ეს არ არის ახალი, რომ ადამიანს ადამიანი არ უყვარს. ეს ადამიანის შექმნიდანვე ეს პრობლემა არის. არ ვიცი ხა ამას რამ გამოიწვია ეს, რომ ადამიანებს შორის მუდმივად ეს პრობლემა, მუდმივად დაძაბულობა, შუღლი, მაგრამ რაღაც პერიოდში უფრო გააღვივდება ხოლმე ეს ერთმანეთს შორის უპატივცემულობა, რაღაც პერიოდში ვიცით გვერდზე დგომა. რა განაპირობებს აი ამ სიტუაციას? თუ გულისხმობთ, როდის ხვდებით ჩვენ ერთმანეთის მეგობრები და ძმები და როდის ვშორდებით? ჩვენ ერთმანეთის მეგობრები და ძმები ყოველთვის უნდა ვიყოთ, ჩვენ უბრალოდ დაკარგული გვაქვს ის მდგომარეობა. ადამიანი გენეტიკურად არის განწყობილი ისე, რომ მეორე ადამიანისთვის ძმა უნდა იყოს და ეს არის ნორმალური. ეს არის ჯანსაღი ადამიანის მდგომარეობა არის, როდესაც მეორე ადამიანი უყვარს. როდესაც ადამიანს აღარ უყვარს მეორე ადამიანი, უკვე იმ ადამიანშია პრობლემა, რატომ არ უყვარს. და თუ დაუკვირდებით წმინდა წერილში უხვად არის ასეთი ადგილები, სადაც ერთი ადამიანისადმი მეორე ადამიანის მტრობა ჩანს და თითქმის ყველგან ეს ყველაფერი არის შურით პროვოცირებული. ანუ ადამიანები რაღაცნაირად, როდესაც მოწყდებიან პირველ წყაროს, ანუ ღმერთს, როდესაც მოწყდებიან ადამიანები, უმალ შურით აღივსებიან ხოლმე. და ეს პირველი შემთხვევა, სუპირველი შემთხვევა, როდესაც ძმა მოკლა წმინდა წერილში რაც ხდება და იმის შემდეგ უკვე მოდის ეს ყველაფერი და შურით ყოველივე დაპირისპირება ადამიანთა შორის იწყება შურით. შურით იწყება და შური არის, მერე შურს კიდე თავისი წიაღსულები აქვს და თავისი კიდე ქვედადინებები აქვს, რაზეც ახლა აღარ ჩაუღრმავდეთ, მაგრამ ზოგადად ასია და ჩვენ ადამიანები უნდა ვეცადოთ ყოველთვის, რომ შვილები რო გვყავს დაუშვათ ბავშვობიდან რო ზრდით, ბავშვობიდანვე უნდა აღზარდოთ ჩვენს შვილებში პიროვნება ვინ არის? პიროვნება მხოლოდ ის კი არ არის, ვინც ადამიანად იწოდება. არამედ პიროვნება არის მოქალაქე, ღირსეული მოქალაქე არის პიროვნება. შეიძლება ადამიანი იყოს ადამიანი, მაგრამ მოქალაქე არ იყოს. საკუთარი ქვეყანა არ უყვარდეს, საკუთარი ერი არ უყვარდეს, საკუთარი კულტურა არ უყვარდეს, არაფერი არ უყვარდეს, მაგრამ ცხოვრობდეს ამ ქვეყანაში და ბედნიერად გრძნობდეს თავს. მაგრამ ეს ადამიანი არ შეიძლება ჩაითვალოს პიროვნებად, იმიტომ რომ მას პიროვნული თვისებები არ გააჩნია, არამედ ჩვენ წმინდად რაღაც ცხოველური არსებაა და მეტი არაფერი შეიძლება. სხვადასხვა წმინდესმა ძალიან საინტერესო ფრაზები თქვა ასევე, რომ ყველა ადამიანი ერთი იბადება ინდივიდუალური და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ადამიანის დაბადება და აუცილებელია რომ მოვუფრთხილდეთ, როგორიც არ უნდა იყოს ადამიანი, ალბათ აუცილებელია რომ მოვუფრთხილდეთ და თუ მასში რაიმე ხარვეზებს ხედავთ, მის გამოსწორებაზე ვიფიქროთ და არა მის იგნორირებაზე. ეს ჩვენი მიზანია, რომ ყოველ ადამიანს მოვუფრთხილდეთ. აი მე ხშირად ვაკეთებ ხოლმე ასეთ შედარებას, რომ დედისთვის შვილი ძალიან ძვირფასია და წარმოიდგინეთ შვილს როგორ უფრთხილდება, როგორ უყვარს და ყველაფერზე ზრუნავს. აი თავის პირად საქმეებს ყველაფერს გვერდზე გადადებს, ოღონდ შვილს არაფერი არ მოაკვდეს, იმდენად ეს სიყვარულიდან მაპროვოცირებელი. ანუ თუ კი ადამიანი მოსიყვარულე ხარ, ზრუნავ. მაგრამ როდესაც არ გიყვარს, აღარ ზრუნავ. და როდესაც ერში კრიტიკული მასა უსიყვარულო ადამიანებისა ჩნდება, მე უკვე ეს პრობლემები ეწყება. უსიყვარულო ადამიანები შეიძლება ერში იყვნენ ცალკეული, მაგრამ ამან არ უნდა მიაღწიოს კრიტიკულ მასას. ანუ რაოდენობრივად არ უნდა გახდეს ბევრი, თუ არა, თუ კი რაოდენობრივად ძალიან ბევრი გახდა, მე უკვე ერს სერიოზული პრობლემები ეწყება. ეს მეტასტაზებივით გადის. და ზოგადად შედარება რო გავაკეთოთ, აი მე ხშირად მომისმენია სასულიერო პირებისაგანაც მათ შორის მომისმენია, რომ თითქოს და პატრიოტიზმი არის რაღაც უფრო მდაბიო გრძნობა და უფრო მეტი არის სულიერება, უფრო მეტი არის რაღაც ღმერთზე ფიქრი. ესე არ არის და მე ვერ ვეთანხმები ასეთ სასულიერო პირებს, რომლებიც ამას ამბობენ. რადგან პატრიოტიზმი ღვთის სიყვარულთან ერთად პარალელურად აუცილებელია ადამიანისთვის, რომ ადამიანი სრულფასოვანი მოქალაქე იყოს. ორი პატრიოტიზმი იცის ზოგადად ადამიანმა, ორი სახის პატრიოტიზმი. ერთი არის პატრიოტიზმი, როდესაც ჩვენ სწრაფად გვაქვს დაკარგული სამოთხისადმი გვაქვს და უფლისადმი ტოლვა გვაქვს. ეს არის ერთი პატრიოტიზმი. როდესაც ჩვენ სულ მუდმივად გვაქვს იმისი განცდა, რომ გვინდა ღმერთთან ურთიერთობა და ეს გარკვეული ფორმით არის პატრიოტიზმი. ღმერთისადმი. და არის მეორე, რომელიც როდესაც საკუთარი ერის, საკუთარი მამულისადმი გაქვს სიყვარული და ზრუნვა.
ეს წმინდა წერილშიც არის განცხადებული და იქ ერთ-ერთ ადგილზე წმინდა წერილში სწორედ ასე წერია, რომ სადაც ადამიანიო ღმერთმა განაჩინაო, ღმერთმა რომელ ერშიც დაადგინა ადამიანი, იმ ერში უნდა გაიხაროს ადამიანმა. და რადგან ღმერთმა ინება, რომ ჩვენ საქართველოში დავბადებულიყავით, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთმა საჭიროდ ჩათვალა, რომ კონკრეტულად ჩვენ ეს ადამიანები, ვინც ახლა ვცხოვრობთ საქართველოში, ეს ადამიანები ყოფილიყავით საქართველოს მოქალაქეები და ჩვენ უნდა აღვაშენოთ საქართველოს, ჩვენ უნდა ვიხაროთ ამ მიწა-წყალზე. რა თქმა უნდა, აქ ქართველობაზე არაა საუბარი, საქართველოს მკვიდრზეა საუბარი ნებისმიერზე. ეროვნებას აქ ამ შემთხვევაში აღარ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიაში, აი ეკლესიის ისტორიაში გადავხედოთ თუნდაც წმინდანთა დასს რომ შევხედავთ, ქართველ წმინდანებად ძირითადად გენეტიკურად არაქართველები არიან, უმრავლეს შემთხვევაში თუ დაუკვირდებით, რა თქმა უნდა, ქართველი წმინდანების ბევრი ყავს, მაგრამ თუმცა რწმენით მართლმადიდებლები. რწმენით მართლმადიდებლები, მაგაზე ვაკეთებ აქცენტს სწორედ, რომ რწმენით მართლმადიდებლები რომ არიან, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ერისშვილები არიან ზოგიერთნი, შემოდიან საქართველოში ქართულ სივრცეში აღწევენ იმ სიმაღლეს, სულიერ სიმაღლეს, რომ ზოგიერთი მათგანი მოწამე გახდა, ზოგიერთი მათგანი ღირსი და ღმერთშემოსილი და აი ესე წმინდათა დასს შეუერთდნენ. რამხელა საქართველო მათთვის გახდა ერთგვარი პლატფორმა, სადაც ისინი უფლის სამყოფელში გაერთიანდნენ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ამაზეც უნდა გავაკეთოთ ალბათ აქცენტი, რომ აი ადამიანი რამდენად ძვირფასი არის. აქ ჩვენ ხშირად გვახასიათებს ხოლმე რაღაცა სეგმენტებად დავყოთ ხოლმე ადამიანებს და ის ესეთია, ისეთია. არა, ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ ვინმე დავყოთ რაღაცა სეგმენტებად, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, აი ქუჩაში რომ მივდივართ და ზოგჯერ დაცემული დავინახეთ. ჩვენ თუ იმ ადამიანში ვხედავთ ხატს ღვთისას, როგორ შეიძლება გვერდზე გაუარო და ხელი არ წავაშველო. რა ქრისტიანი ვარ მაშინ თუ კი დაცემული ადამიანი ვნახე და ხელი არ შევაშველე, ეს იმას ნიშნავს, რომ მე იმ ადამიანში ღვთის ხატს ვერ ვხედავ? მაშინ როგორი ქრისტიანი ვარ? ასე რომ აი თუ მიდგომა ასეთი იქნება, მაშინ ერთსაც პრობლემა ნაკლები იქნება. კრიტიკული მასა რო ასე ფიქრობდეს, რომ ერთი მეორისათვის არის ხიდი, ერთი მეორისათვის მგელი კი არ არის, არამედ ძმა არის, ხელის გამწოდებელია, მაგ შემთხვევაში უკვე ძალიან კარგ შედეგებს მივახსევთ ერში და პატრიარქი მაგაზე აკეთებს აქცენტს. თუ დაუკვირდით იმ ქადაგებაში, რაზე არის მთელი აქცენტები გაკეთებული, რომ ნიჭიერ ადამიანსო, უწმინდესი ამბობს ამ ქადაგებაში. ჩვენო ხშირად არ ვაქცევთ ყურადღებასო და არათუ არ ვაქცევთ ყურადღებასო, თრგუნავთ კიდეცო ნიჭიერ ადამიანს. და მე აი ნიჭიერ ადამიანებზე გამახსენდა ერთგვარად ფილოსოფიური პასაჟი მინდა გავაკეთო. თუ გახსოვთ, აი კორპუსები შენდება თბილისში, ძალიან ბევრი შენობები შენდება და ეს შენობები არის რამდენიმე ძელზე აშენებული. სულ რამდენიმე ძელია და ამ ძელს უკავია მთელი კორპუსის სიმძიმე. ანუ ამხელა ტვირთს ატარებს რამდენიმე ძელი. ჩვენ რო ეს გადმოვიტანოთ ჩვენს იმ კონტექსტში, რა კონტექსტში ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, წარმოიდგინეთ, ერში ყოველთვის იყვნენ ადამიანები, რომლებიც მთელი ერის სიმძიმე ზურგით ატარებდნენ. და ეს ადამიანები ყოველთვის იყვნენ, აი მაგალითად უახლოეს წარსულში იყვნენ თერგდალეულები, რომლებსაც მთელი ერის სიმძიმე იტვირთეს და ფაქტიურად მიძინებული და მკვდარი ერი გააცოცხლეს. და დღეისათვის რა ხდება? დღევანდელ რეალობაში უწმინდესი ასრულებს ამ ფუნქციას ფაქტიურად, აი ამ ერის სიმძიმის ტვირთვას. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მხრიდან ებრძვიან, მიუხედავად იმისა, რომ ზოგი როგორ მოიხსენიებს, ზოგი როგორ, მაგრამ ეს ადამიანები უბრალოდ ხშირად საქმის სიღრმეებს ვერ ხვდებიან. იმ სიღრმეებში ვერ იმზირებიან სინამდვილეში როგორც უნდა განიხილონ ეს თემა და თუ კი ამას ბოლომდე გაიაზრებენ, მე მიხვდებიან, რომ თრათესი არ შეიძლება, ამნაირად არ შეიძლება. აი ნათელი მაგალითი გამახსენდა, თუ გახსოვთ, მთელ საქართველოში არის ტრადიცია, რომ უწმინდესის სადღეგრძელოს ამბობენ. სუფრაზე როგორც კი მოხდებიან ქართველები, უწმინდესის სადღეგრძელოს ამბობენ. ზოგიერთი ერთგვარი მადლობაა მისი ღვაწლის. აი ეს დეტალი, თითქოს უმნიშვნელო დეტალია, მაგრამ ამ დეტალში ძალიან ბევრი სიღრმეები დევს. ეხლა ნახეთ, ზოგიერთს მიაჩნია, რომ აი რა არის ეხლა ეს ცოტა ისეთი წინა საუკუნის გადმონაშთია თითქოს და რაღაც. არ არის სინამდვილეში ეს ასე, რადგან ეს ადამიანები, რომლებიც ამ სადღეგრძელოს ამბობენ, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეკლესიაში არც დადიან და გარკვეულ მიზეზთა გამო ვერ ახერხებენ, რომ ისეთი აქტიური მორწმუნეები იყვნენ, მაგრამ ეს არის მადლიერება საკუთარი პატრიარქისადმი. ეს არის სიყვარულის გამოხატულება ეკლესიისა და პატრიარქისადმი. და თუ კი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ეს რა არისო, კაცო, წინა საუკუნეა, როდესაც სადღეგრძელოს ამბობენ უწმინდესას, უბრალოდ ისინი ვერ ხვდებიან, რომ ეს ადამიანები საკუთარი მამის სადღეგრძელოს ამბობენ. სიყვარულს გამოხატავენ, რა გინდა, კაცო, დაანებე თავი. ეს მათი ფორმაა გამოხატვის. ჩვენ ხო სულ ვამბობთ გამოხატვის ფორმაზე, რომ ეს უნდა იყოს. ზოგადად ქართული სუფრა და კეიფი წინა საუკუნიდან არის გადმოტანილი და მაშინ აუკრძალოთ და საერთოდ აღარ დავსყდეთ. ჩვენ ხო ქართველები ღვინის ქვეყანა ვართ, ქართველები. და აი ამ კულტურის მოსწყობა ეს არის შეუძლებელი და აი სოფლიოში ვერც ერთ ქვეყანას ვერ დაასახელებთ, სადაც თავიანთ პატრიარქს ადღეგრძელებენ ისე როგორც ქართველები. ეს შემთხვევითია, როგორ ფიქრობთ?
საკუთარ აი სოფლიო ხო დიდია, დედამიწა დიდია. დამისახელეთ ერთი ქვეყანა მაინც, სადაც ესე მასიურად ერი საკუთარ პატრიარქს ადგილგრძელებდეს. მადლიერებას გამოხატავდეს. ზოგიერთმა სახელიც კი არის ის თავისი პატრიარქის. წარმოიდგინეთ ესეთ სიტუაცია ზოგიერთ ქვეყანაში საკუთარი მღვდელმთავრის სახელიც არიციან და აქ კიდე ნახეთ მთელი ერი ასე არის აი გაერთიანებული ამ ფორმით რაღაცნაირად ისინი გამოხატავენ სიყვარულს საკუთარი პატრიარქისადმი და ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია მათთვისაც. რა თქმა უნდა, მამონ თეოდორე, თქვენ ახსენეთ კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანების მცირე ჯგუფი, რომელიც ახლა ჩვენი საზოგადოების ნაწილია. აი საინტერესოა თქვენ როგორ მიიჩნევთ ამ პრობლემის მოგვარების გზებს, ათხედავთ. არსებობს კრიტიკულად მოაზროვნე მცირე ჯგუფი, თუმცა არსებობს ასევე უფრო დიდი ჯგუფი, სადაც ადამიანები სხვანაირად ფიქრობენ. აი ამ შემთხვევაში რა მისია აკისრიათ მორწმუნე ადამიანებს, როგორ უნდა დაბალანსდეს ეს სიტუაცია, როგორ უნდა შეიკრას ისევ ეს რგოლი, როგორ უნდა დაუმეგობრდეს ძმა ისევ ძმას, ისე რომ ეს ქაოსი, რაც ახლა ჩვენ საზოგადოებაშია, ეს მუდმივად ერთმანეთის ლანძღვა, არა მხოლოდ ადამიანების საპატრიარქისა და სასულიერო პირების მიმართ, არამედ ერთმანეთისადმიც, ისე ულანძღავთ ერთმანეთს და ისეთი ზიზღით ვართ ერთმანეთის მიმართ გამსჭვალულები, რომ რა ვიცი, მე მაგალითად არ მახსენდება მსგავსი საზოგადოებაში მსგავსი ქაოსი, რაც საინტერესო ტექსტი გავიხსენო, გალაქტიონი ამბობდა, რომ მე უკვე იმდენჯერ მიღალატეს, რომ თავის სამშობლო მეგონაო. წარმოიდგინეთ რამდენ სამშობლოს ღალატი თითქოს ტრენდია დღეს და მოდაში შემოვიდა და კაიკაცობა თითულება და ეს ყოველთვის სამყაროს დასაბამიდან სირცხვილი იყო, დიდი სირცხვილი სამშობლოს ღალატი. თუმცა ის ადამიანები არ მიიჩნევენ, რომ ამ ფორმით ისინი სამშობლოს ღალატობენ, ისინი თვლიან, რომ სწორად კარგ საქციელს აკეთებენ და მოდი ამ შემთხვევაში ასე ნუდავსოთ საკითხს, რომ ვინმე სამშობლოს ღალატობს, მაგრამ ზოგადად ქრისტიანებს რაც ეხება წმინდა წერილი გვეუბნება რომ თქვენ ხართ მარილი სოფლისა და თუ კი მარილმა აღარ დაამარილა მაშინ რიღითი დამარილდეს ეს მარილი აიღება და სანაგვეზე გადაიყრებაო ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს ჩვენი ფუნქცია და ჩვენი მოვალეობა უფლისაგან დაკისრებული რომ ჩვენ დავამარილოთ სოფელი ეხლა შედარება გავაკეთოთ კიდევ რას ნიშნავს დამარილება ხო ეს ცოტა გაუგებარი შეიძლება იყოს ზოგიერთი ჩვენი მაყურებლისთვის ცოტა შეიძლება გაუგებარი იყოს მაგრამ რეალურად დამარილება სოფლისა ნიშნავს რომ ქრისტიანმა უნდა ღვთის სიტყვა მიიტანოს თავის ძმასთან ესე კი არა რომ მე საკუთარ ნაჭუში ჩავიკეტო მე კვირა გათენდება წავალ წირვაზე დავესწრები ვეზიარები დავბრუნდები სახლში და მთელი კვირის მანძილზე საკუთარ ნაჭუში ვარ ჩაკეტილი ესე არა ქრისტიანი გარეთაც ქრისტიანი უნდა იყოს სოციუმშიც ქრისტიანი უნდა იყოს და სოციუმში როდესაც ქრისტიანები ბევრნი იქნებიან ეს არის გადამდები სიკეთე ყოველთვის გადამდებია ისევე როგორც ბოროტებაა გადამდები და ამიტომ გეუბნებით რომ კრიტიკული მასა არ უნდა შეიქმნას ბოროტების არამედ კრიტიკულმა მასამ სიკეთისა უნდა გადაწონოს და გადააჭარბოს ბოროტებას და ამ შემთხვევაში უკვე ერი გაჯანსაღებას იწყებს და როგორ უნდა შეიქმნას ეს კრიტიკული მასა თუ არა მორწმუნეებით და ღვთისმოსავი ადამიანები და მორწმუნეები მხოლოდ ისე კი არ უნდა იყვნენ რომ კვირას წავიდნენ წირვაზე და მე მთელი კვირა ჩვეულებრივი წარმართული ცხოვრებით იცხოვრონ არამედ შენ უნდა ისეთი კარგი ქრისტიანი იყო რომ ადამიანებს სურვილი უჩნდებოდეთ მუდმივად შენთან ურთიერთობის. ნახეთ როგორ ეს შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაც ბოლო პერიოდში ქრისტიანები აღიქვეს ისე როგორც მოძალადე აგრესიული ადამიანები, რომლებიც მუდმივად რაღაცას აპროტესტებენ. რეალურად ანუ ქრისტიანობა ამას არ ქადაგებს. აბსოლუტურად სხვა რამეა ქრისტიანობა უბრალოდ ეს არასწორი გაგების გამოა ქრისტიანობა რატომღაც აი ღვთლები ხშირად ხუმრობთ ხოლმე ჩვენ ზოგჯერ ასოცირდებით ხოლმე მიცვალებულთან, იმიტომ რომ ძირითადად ეს საგებაზე გნახულობენ ხოლმე ზოგიერთები და ტელევიზორში 1000-ში ერთხელ როგორ ლანძღავენ მაშინ. ხო და რადგან მიცვალებულთან ვასოცირდებით, ყოველთვის გონიათ რომ ღვთელი მარტო მიცვალებულისთვის არსებობს და მათ წარმოდგენა არ აქვთ რამდენი მსახურება შეიძლება აღასრულოს ღვთელმა და რამდენი სიკეთე შეიძლება მოუტანოს მათ და მათ ოჯახს. მაგრამ მათ არ იციან უბრალოდ ამ ადამიანებამდე უნდა მივიტანოთ ეს რომ ესენი ჩაერთნონ ამ ერთიან ქრისტიანულ ოჯახში. ჩვენ ქართველები ზოგადად ვართ გენეტიკურად ქრისტიანები. ეხლა რას გულისხმობ ამას? საუკუნეების განმავლობაში ჩვენმა წინაპრებმა იმდენი ილოცეს ჩვენთვის და იმდენი იღვაწეს, რომ ჩვენ ეხლა ეს ცოტა ხატოვანი ნათქვამია, რა თქმა უნდა, საღვთისმეტყველო არ არის, რასაც მე ვამბობ, ვინმე მე არ გამომეკიდოს ამ სიტყვაზე, მაგრამ ჩვენ დაბადებისთანავე ქრისტიანები ვართ უკვე. დაბადებისთანავე ქრისტიანები ვართ, იმიტომ რომ როდესაც მომხდური ებრძვის ეკლესიას შეიძლება ლოკალური შემთხვევა რაღაცა მოხდეს და ლოკალურად შეიძლება მტვინი გამოურეცხოს რაღაც გარკვეულ ჯგუფს, მაგრამ მასიურად ამას ვერ ახერხებენ, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს მკვიდრი მოსახლეობა ვართ გენეტიკურად ქრისტიანები და ესე იოლი არ არის ჩვენი წაქცევა.
ეს ეიოლი არ არის და სწორედ ამიტომაც არის რომ ეს მომხდურნი ეს ცალკეული დაჯგუფებები რომლებიც დღენია და გებრძვიან ეკლესიას აი ესე არიან გაბობოქრებულები და ფორმას ვერ პოულობენ ფორმას როგორ უნდა დაამარცხონ ეკლესია არ იციან სხვადასხვა მამა თეოდორე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტიც რომ ისინი არ ამბობენ რომ ღმერთს ებრძვიან, ისინი ამბობენ რომ ეკლესიას ებრძვიან და მიჯნავენ ეკლესიას ღმერთისგან. რამდენად სწორი შეხედულებაა ეს, რომ ცალკე დავაყენოთ ღმერთი და რწმენა და ცალკე დავაყენოთ ეკლესია და სასულიერო პირები. ეს როგორ გამოვიდა, იცი, ძალო შენ გეუბნეოდი და მულო შენ გაიგონე. თითქოს რაღაც ამნაირად ისინი არც ეკლესიას არ ებრძვიან, რეალურად არ ამბობენ დეკლარირებულად, რომ ეკლესიას ვებრძვით, არამედ საპატრიარქოს ვებრძვით, თითქოს და ასე აცხადებენ ხოლმე ადმინისტრაციულ ერთეულს, მაგრამ რეალურად თუ კი ეს ამ ადამიანებმა რომ გაითვითცნობიერონ რამდენად დიდია და რამდენად დიდი როლი აქვს ეკლესიას ერის ცხოვრებაში, მაშინ ესენი პირიქით უნდა ზრუნავდნენ რომ ეკლესია უფრო გაძრიელდეს. ჩვენ და სამწუხაროდ არათუ ამ ადამიანებს რომლებიც ებრძვიან, ხშირ შემთხვევაში ხელისუფალნიც კი ვერ აცნობიერებენ ბოლომდე რამდენად დიდი როლი აქვს ეკლესიას ერის ჯანსაღი ცხოვრებისათვის. აი გადავხედოთ ევროპის სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას და მაგალითად ჩვენ მაშინვე დავწუნდებით რომ ამა თუ იმ ქვეყანაში ევროპაში ეკლესიის როლი არის უკიდურესად დიდი და ეკლესია ძალიან დიდ როლს თამაშობს საზოგადოების ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანს და ეკლესიის გარეშე ცალკეული სეგმენტები შეუძლებელია. მაგალითად პატიმრებთან ურთიერთობა, როგორ შეიძლება ეკლესიის გარეშე პატიმრებთან ურთიერთობა? პატიმარი, რომელიც ციხეში ყავს გამოკეტილი და კანონის თანახმად შეიძლება და არ გვიაკიდეს და შეიძლება დანაშაულიც ჩაიდინა და ციხეში განა იმას რეაბილიტაცია არ ჭირდება? გამოამწყვდებენ 4 კედელში და მე გარკვეული პერიოდის მერე გამოუშვებენ ამ გაბოროტებულ ადამიანს გამოუშვებენ გარეთ და აპრიორი უკვე ყველა მისის რო წინასწარ ისევ დანაშაულს ჩაიდეს, იმიტომ რომ მისი რეაბილიტაცია არ მოხდა. და განა არ უნდა მიუშვას ამ ასპარეზზე ეკლესია რომ გამოასწოროს იქ რაღაცა და იქიდან უკვე ზნეობრივად დადუღებული ადამიანი გამოვიდეს. კიდევ უამრავი აი მაგალითად საავადმყოფოებია, სადაც უამრავ ადამიანს ნუგეში სჭირდება და იქ მუდმივად უნდა მუშაობდეს ეკლესია, ღვთელმონაზრე უნდა. ეკლესია შეზღუდული არ არის. შეზღუდული არ არის, არა. შეზღუდული არ არის მხოლოდ იქ როგორ არის ისიც აი უცხოურ ქვეყნებში სხვანაირი გამოცდილებაა მაგალითად იქ სახელმწიფო ეხმარება ამ ყველაფერში აქ უკვე აქ ამ შემთხვევაში ეკლესია რა თქმა უნდა შეზღუდული არ არის და ყველანაირად ხარში გვიდგანან ყველანაირად სახელმწიფოს და პრობლემებს არ გვიქმნიან აქ შესვლა გამოსვლაში ეს პრობლემა არ არის რა თქმა უნდა ცოტა გამხელიჯობია მე ახლა მაგას არ ვამბობ მაგრამ აი სხვა ქვეყნების გამოცდილებიდან გამომდინარე ძალიან სერიოზული თანადგომა და თანამშრომლობა არის ეკლესიისა და სახელმწიფოს შორის და ეს მნიშვნელოვანია და მე უბრალოდ რატო გავაკეთე ეს აქცენტი დღეს ამ თემაზე არ ვაპირებდით საუბარს ეს აქცენტი იმიტომ გავაკეთე რომ ზოგადად თუ კი ხელისუფლებას თუ კი ოპოზიციაც თუ კი პოლიტიკური სეგმენტი თუ კი არასამთავრობოები ყველანი გააცნობიერებენ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ერის ჯანსაღი ცხოვრებისათვის ეკლესიის სიჯანსაღეს მაშინ მიხვდებოდნენ რომ კი არ უნდა შეუქმნან პრობლემა პირიქით უფრო გვერდში უნდა დაუდგნენ და უფრო სულ თანადგომაში უნდა იყვნენ თანამშრომლობაში ეკლესიასთან. და მამა თეოდორე ჩვენი დრო ფაქტურად ამოიწურა 9 საათიანი ლოცვა მოგვიახლოვდა, მაგრამ აი ერთი სიტყვით რომ რაღაცნაირი მესიჯი მისცეთ ჩვენ საზოგადოებას, რომ როგორ უნდა უყვარდეთ ერთმანეთი. ნუ რთული სათქმელია ხა და ერთი სიტყვით მით უმეტეს ძალიან რთულია ალბათ, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანი და როგორ მჭირდება მას მოფრთხილება. შეიძლება ისე რომ ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანი შეიყვაროს ეს ერთ წამში არ მოხდება ბუნებრივია და ძალიან რთულია, ძალიან ძნელია რომ ერთმა ადამიანმა თუ ზულს მით უმეტეს ეს სიძულვილის მარცვლები გულიდან ამოძირკოს, ეს ეიოლი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მტრათმაინც ნუ გადაეკიდება. აი ეს პირველი ნაბიჯი არის ის რომ არ გძულდეს, შეიძლება არ გიყვარდეს, მაგრამ პატივი მაინც, აი როგორც მცნებაშია ნათქვამი, პატივი ესი დედასა და მამას. იქ არ წერია რომ მაინც და მაინც გიყვარდეს, ზოგიერთს თავისი დედა არ უყვარს. მაგრამ პატივისცემის ვალდებულება გააქვს. ადამიანი ღმერთის ქმნილებაა, შენ ვალდებულება გაქვს რომ მეორე ადამიანს პატივისცე. შეიძლება არ გიყვარდეს, მაგრამ ნუ ეგ შენი გადასაწყვეტია გიყვარს თუ არა, მაგრამ პირველი ნაბიჯი რაც აუცილებლად უნდა გააკეთო, პატივი მაინც უნდა. ეს არის პატივისცემა. დიდი მადლობა მამა თეოდორე ესეც საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ შეგახსენებთ რომ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი თეოდორე ფარნაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ახლა 9 საათიანი ლოცვა მოგვიახლოვდა. მალე მომდევნო სტუმრების დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.
მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Sweet
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო და საჭირო თემით. შეგახსენებთ, რომ მწერალი, ჟურნალ დილის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ბესი კეკილიძე შემოგვიერთდა დილომშვიდობისა. და მე ახლა ხელში მიჭირავს ჟურნალი დილა, რომელიც 115 წელს ითვლის. და მხოლოდ მცირე პერიოდი იყო წყვეტისა, დანარჩენი ის მუდმივად გამოიცემა და როდესაც ჩვენ საუბრობდით ეთერს მიღმა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთმა ადამიანმა იკითხა, რომ კიდევ გამოდის დილაო. როგორი იყო თქვენი პასუხი? დილა ეს არის ჟურნალი და არა ძაღლი, რომელიც უკან გამოგეკიდება. თუ არ შეხვედი იქ, სადაც ჟურნალი იყიდება, ბიბლუსის მაღაზიაში არ ვიხვედი ჯიხურთან, სულ არის გამოფენილი ჯიხურებზე, რომ ყოველი ახალი ნომერი დევს და იყიდება ჩვეულებრივად. როგორ ფიქრობთ, არსებობს საქართველოში ადამიანები, ვინც ამ ჟურნალის შესახებ არ იცის? მე მგონი არა, იმიტომ რომ ამ ჟურნალს თაობები ყავს გაზრდილი. ახლა 115 წელი ეს არ არის ცოტა. ამას ჩვენი ბებიები, ბაბუები, რა ვიცი, ახლა უამრავი ადამიანი ყავს აღზრდილი, არა მარტო გაზრდილი. უამრავი ადამიანის ხელში გაიარა ამ ჟურნალმა. იმიტომ რომ ეს არის დღემდე ესეთი ტენდენციით მიდის, აი რითიც დაიწყო ჟურნალის გამოცემა, რომ ჩვენ ესე იგი ვზრუნავთ რაზე, რომ პირველ რიგში განვითარდეს თანამედროვე ქართული საბავშვო მწერლობა, პოეზია, მხატვრობა. იცით, ძალიან ბევრი დიდი მწერალი ვერ წერდა ბავშვებისთვის. ბავშვისთვის წერა ეს არის განსაკუთრებული ნიჭი, განსაკუთრებული რაღაცა ეს პრივილეგიასავით არის, რომ ადამიანმა შექმნა საბავშვო ნაწარმოები, იმიტომ რომ დღევანდელ ყოფაში 21 საუკუნეში ჩვენი პატარები დარჩნენ როგორ იცით, რაღაც ასე მგონია, რომ აი კი დედაც აყავს, მამაც აყავს, ფიზიკურად არავის აღარ ასწავლია მათთვის. დედა და მამა ლუკვაპურის საშოვარზე არიან გასულები. ბებია ბაბუაც ალბათ ანალოგიურ სიტუაციაში. სკოლა მარტო განათლებას აძლევს, თუ ქვია ამას განათლება, რაც დღეს არის სკოლაში, რაც ხდება. აღზრდის საშუალება, ესე იგი აღზრდელობითი ფუნქცია სკოლებს დაკარგული აქვს, იქ რაღაც ძალადობრივი, რაღაც მანდატური და რაღაც შეშინება და პირიქით სიყვარული შთანერგვა არ მიმდინარეობს. აი ესეთ ყოფაში რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ჟურნალის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჟურნალს, იმიტომ რომ აქ აი ჩვენ ეს ოდითგანვე ეს ემოზდებთ ამ ჟურნალს და აბსოლუტურად მეორდებით მაგ საკითხში, რომ იცით, გარდა მოთხრობისა, გარდა ზღაპრისა, გარდა ლექსისა, აქ არის აუცილებლად ნაწყვეტი ჩვენი ისტორიიდან, რომ პატარების ყურამდე თავიანთ ენაზე, რომ ზღაპარივით მოუყვეთ, ასევე მართლმადიდებლობიდან, აი დიდი დღესასწაულები, როდესაც არის, ყოველთვის რაღაცა რუბრიკას უძღვნით ამას, რომ იცით, ეს არის ქართულ ფესვზე აღმოცენებული და აუცილებელია, რომ ქართული სული იდოს ამაში. აი ხა 21 საუკუნეში აი ასეთი ტექნოლოგიების პირობებში ძალიან ბევრი იტყვის, რომ რაღა დროის ჟურნალია, რაღა დროის ის არის, მაგრამ ამ კომპიუტერებმა და აი ამ ტელეფონებმა ბავშვები წაგვართვეს, გადასახლდნენ სხვა სამყაროში ცხოვრობენ დღეს ჩვენი პატარები. შედით აი ხა ნებისმიერ ტრანსპორტში, გინდა ავტობუსში, გინდა სამარშრუტო ტაქსიში, გინდა მეტროში. ბავშვები არიან გასულები ამ ქვეყნიდან, ელემენტარულად ყველანი ცხოვრობს ამ მობილური უკავიათ, არც უფროსი არსებობს იმათვის, არც უმცროსი, რო ადგილი დაუთმონ, არ წუხდებიან, არა. უბრალოდ სხვა სფეროში, სხვა სისტემაში ცხოვრობენ და ჟურნალი დილა უბრალოდ ჩვენ ვაბრუნებთ ბავშვებს, აი სიყვარულის უნარს უღვივებთ, იქ ბებიასთან ურთიერთობა, მშობლებთან ურთიერთობა, რაღაცა მეგობრებთან ურთიერთობა, ვალდებულება, აი რა აქვს ბავშვ დღევანდელ ყოფაში ვალდებულება და აი ესეთი ფუნქცია გვაქვს. სხვათა შორის მრავალმხრივ საინტერესოა. არ არის აქ მხოლოდ მოთხრობები და ლექსები, აქ არის კროსვორდები, გონების ავარჯიშოები, გამოცანები და ძალიან საინტერესოა და ილუსტრაციები კიდევ, რომლებიც ხშირად ფაქტიურად ნახევარწიგნის ტოლფასია ხოლმე ბავშვებისთვის, რომლებმაც მithumetes ჯერ შეიძლება კითხვაც არ იციან და მშობლები უკითხავენ.
თან ძალიან კარგი ხარისხის ჟურნალია. ისეთი სასიამოვნო ილუსტრაციებით მე არ ვიცი, ხა თუ შეძლებს ჩვენი ოპერატორი რომ ნახოს ეს თუ აღიქმება ეს ისე როგორც არის. საინტერესოა იცით რა. ჩვენმა ტელემაყურებელმა ალბათ იცის. მე დარწმუნებული ვარ, რომ იცის ამ ჟურნალის ისტორია, მაგრამ მოკლედ მაინც რომ მოვუყვეთ იმ ჟურნალის შესახებ, რომელშიც თავის დროზე აკაკი ვაჟა წერდნენ და ელენე ახვლედიანის ილუსტრაციებით გამოდიოდა. არა მარტო ქალბატონი ელენესი. უამრავი ცნობილი ადამიანი საქართველოში, უამრავი საზოგადო მოღვაწე ამ ჟურნალის ირგვლივ იყრიდა თავს. იცით რა არის? აი ყველას ეამაყებოდა ჟურნალ დილაში. ნუ დილა დაიწყო ნაკადულის სახელით და მისი პირველი რედაქტორი და მისი აი ასე ვთქვათ დამბადებელი იყო ნინო ივანიშვილი, დემურია ივანიშვილი. და იცით რა არის? აი მაშინ ეს ბიზნესმენებიც მეცენატები იყვნენ. ზუბალაშვილმა შენობა არ ქონდა ჟურნალს და ზუბალაშვილმა რუსთაველის გამზირზე თავიანთი შენობა აჩუქეს, დაუთმეს და იქ განთავსდა ჟურნალი. შემდეგ ჟურნალს სახელი შეეცვალა, იმიტომ რომ ყოფიერება შეიცვალა ჩვენი აქ ძალით გაგვასაბჭოეს და ოქტომბრელი უწოდეს. რატომღაც ეს ოქტომბრელი ყველას ეხამუშებოდა, რაღაცა ენას თვალს ჭრიდა და ის იყო და 1948 წელს, როდესაც უკვე ომი მორჩა და ეს ჟურნალი ისევ ასე ვთქვათ, რომ იტყვიან დაიქოქა და ისევ გამოდიოდა, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის დროს ცოტა ხანი იყო შეწყვეტილი, სახელმწიფოს არ ეცალა ამისთვის. თუმცა 45 წლიდან აღდგა ისევ გამოცემა. რასაკვირველია აღდგა და დღემდე ფაქტიურად ჟურნალი არ შეწყვეტილა. ხო და ის არის, რა ქვია, სტალინის ლექსზე დილა არის ესეთი სტალინის ლექსი, რომ სახელმწიფო დონეზე, არა საქართველოს დონეზე, საბჭოთა კავშირის დონეზე გადაწყდა და ყველა მერთხმად, კი ბატონო, ოქტომბრელი აღარ გვინდა, რომ დილა დავარქვათო და დღემდე მოდის სტალინის ლექსზე ვინ იტყო და უარს მაშინ. რასაკვირველი ბელადი. და დღემდე ქვია დილა. საინტერესოა ჩვენ ჩამოთვალეთ ადამიანების, რომლებმაც დაიწყეს თავიდან ამ დილის შევსება. დღეს ვინ არიან ადამიანები, რომლებიც ამ დილას ქმნიან? პირველი ეს არის ამ ჟურნალის რედაქტორი ქალბატონი დოდო წივწივაძე, რომელიც 95 წლიდან სათავეში უდგას ჟურნალს. და იცით რა არის, ახლა 90-იანი წლები რუსუდან თქვენ ახლა პატარა ხართ, გახსოვთ თუ არ გახსოვთ, არ ვიცი. კარგად მახსოვს. გახსოვთ. ხო, აი იმ პერიოდში ჟურნალის გამოცემა ეს იყო რაღაც კატასტროფულად რთული თემა, იქ სტამბის პრობლემა, იქ ბეჭდის პრობლემა, იქ აი ყველაფერი და ქალბატონ დოდოს სახლიდან მოკონდა საკუთარი ფული, რომ ჟურნალი არ გაჩერებულიყო და ისე გამოდიოდა იმ პერიოდებში ჟურნალი. შემდეგ ცოტა წინ წავიწიეთ, ასე ვთქვათ, განვითარების მხრივ და 2013 წელს ჩვენ მოგვანიჭეს არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსი. მართალია სტატუსი უბრალოდ ფურცელზე დარჩა, იმიტომ რომ არაფერს არ გვაძლევს ფაქტიურად, არავითარი პრივილეგია, არავითარი რაღაცა ისეთი, რომ ჩვენ ამოვისუნთქოთ, რასაც არც ფულადი დახმარება. ფულადი არის, რაღაც კონკურსებს ატარებს ეს კულტურის სამინისტრო, ვაი კულტურის სამინისტრო და 25000 ლარით დაგვაფინანსეს წელს. 25000 ლარით ჟურნალის გამოცემა მთელი და ესეთი ხარისხი მიიღო, ეს არის ფიზიკურად შეუძლებელი. და ჩვენ მაინც იცით რა არის, აი მთელი რედაქცია, მთელი ეს ავტორები, ვინც ჩვენთან მოღვაწეობენ, აბსოლუტურად არც ჰონორარს ვიღებთ, არც ხელფასი გვაქვს. ოღონდაც ჩვენი მიზანია, იმიტომ რომ პატრიარქმა გვითხრა ყველას, რომ თქვენი წილი საქართველოს დაიცავით და ჩვენც აი სრული შეგნებით ვიცავთ ჩვენ წილს საქართველოს, იმიტომ რომ წერალი კაცი ვარ მე და ჩემი დარდია ის არის, რომ ასე მგონია, რომ ჟურნალი დილა რომ მოკვდეს, საქართველოს მოკვდება რა და ამის დაშვება არ შეიძლება რა. ჟურნალი დილა 115 წელია გამოდის, ბევრი ისტორიული ქარტეხილი გაიარა და არ მომკვდარა და შესაბამისად მაგის შიშინ უგექნებათ იმედია, რომ არც მანამდე არც ახლა არაფერი არ მოუვა. რა, ყველაფერი ხო ამოწურვადია იმ ხატვარსაც
ჰონორარი უნდა, იმიტომ რომ საღებავს ხარჯავს, ფუნს იმას შრომას ხარჯავს, ხო იგივეა ის მწერალი რედაქციის თანამშრომლებსაც ჰონორარი უნდა, მარტო ელემენტარულად გზის ფული ხო საჭირო, რომ მიხვიდე, მოხვიდე, რაღაცა ის არის, რა ქვია, მაგრამ ეს ყველაფერი გვერდზე გავწიეთ ჩვენ და ძალიან ბევრი მას საქართველოს უპირველეს ყოვლისა დააყენეთ და ძალიან ბევრი მას გვიღალათ ავტორებმა, ეხლა გვარებს და იმებს არ ვიტყვი, უბრალოდ გადაბარგდნენ იქ, სადაც ფულია და მადლობა უფალს, რომ დარჩნენ ადამიანები, რომლებიც ამ საქმეს აგრძელებენ. ყველა სახეს თუ ვინ არის. დადებას, აი თქვენმე მაჩვენეთ ეს ნახატი 12 წლის ბავშვის ნახატი. 11 უკაცრავად. 11 წლის ბავშვის ნახატი, რომელიც ესო ფრანგიშვილი, აი ეს დაიბეჭდა. როგორ აგნებთ ხოლმე ამ ბავშვებს? იცით რა არის, ყველაფერი ღვთისნება. ბევრი თვითონ მოდიან ჩვენთან, აი ბავშვთა შემოქმედება გვაქვს ერთგვერს უთმობთ და გამოგვიგზავნა თავის დროზე პატარა გოგო იყო უფრო და ეხლა უკვე აი პერიოდულად ვაძლევთ რაღაცებს რომ ილუსტრაცია გააკეთოს და ძალიან სხვათა შორის კარგი ხედვა აქვს ის გაიზრდება ჩვენი კესო საკმაოდ კარგი მხატვარი დადგება და ბატონო აი საინტერესოა ჟურნალის პირვანდელი მიზანი ანუ გეზი რაც ამ ჟურნალს ჰქონდა თავიდან ისევ იმ გეზით მიდიხართ ახლა ანუ მაშინ, როდესაც საერთოდ არაფერი არ არსებობდა, ეს იყო პირველი ერთადერთი ნათელი წერტილი ბავშვებისთვის და არა მარტო ბავშვებისთვის. დღეს აი მაშინ, როცა ამდენი გამოცემა არსებობს, ამდენი საბავშვო ლიტერატურა არსებობს, აი ამ ჟურნალს რა ფუნქცია აკისრია? აი ამ ლიტერატურულ სამყაროში რა ადგილას დგას დილა? ნუ ესე ვთქვათ, რომ დილა ეს არის აი იმ ფესვზე აღმოცენებული ქართულ სულზე და ფესვზე და ეხლა მინდა არ მინდა ის უცხოური სიტყვა უნდა ვიხმარო რომ ბრენდია ასე ვთქვათ და აი ამ თემას აგრძელებს ჟურნალი. პირველი ფუნქცია ჟურნალის არის რომ განვითარდეს თანამედროვე საბავშვო მწერლობა, მხატვრობა და ესე იგი ბავშვს მშობელია თუ ბებია, ბაბუა დაეხმაროს აღზრდაში ელემენტარულად რომ აი სამშობლოს სიყვარულის დეფიციტია დღეს როდესაც სატანა ესე განსხეულებულია ჩვენს კი არა სამყაროში და ყველა სფეროშია შესული აი ეს ბოროტი ძალა იცით რა არის ეს იბრძვის იმისთვის რომ მოვიბრუნოთ ჩვენ თაობა არ დავკარგოთ ხალხო თორე გავზრდით არა ქართველებად საქართველოში გაიზრდებიან არა ქართველი ახალგაზრდობა და უბრალოდ აი გული მწყდება იცით რომ გადის ცხოვრება და იმისკენ რომ ჯერ ქართული საქართველოში და შემდეგ სხვა რაღაც აქ პირიქით ხდება რა ჯერ ის რახან უცხო ის და ქართულისთვის ადგილი აღარ რჩება ქართულისთვის ადგილი აღარ რჩება ბატონო ბესი ჩვენი საუბარი უკვე იწურება და მე აუცილებლად მინდა თქვენს პირად შემოქმედებასაც ჩავეხო როგორც ვიცი ამ დღეებში გამოდის წიგნი დიახ დავაანონსოთ ამ წიგნის შესახებ რომ შემდეგ უკვე წიგნი გამოდის ამ დღეებში უკვე აი დღეს გამოცემას უნდა შევხვდე და უკვე დაიბეჭდა თუ არ ვწდები რა წიგნი იქნება ეს არის აი ჟურნალ დილაში გამოქვეყნებული ჩემი ნაწარმოებები არის შეკრებილი ნინო ჩიკვაიძის დასურათება აყდაზე ხო და ნინო ძალიან მეყვარს ძალიან მაგარი მხატვარია რა ისეთი და ქვია ბაბუების ფეხსაცმელი აჰა საინტერესოა ხო ნუ ერთი მოთხრობა მაქვს იქ რომ შვილი ეუბნება ბაბუას რომ ეხლა ახალი წელი ახლოვდება და ის არისო კაცო ჩემ კლასელთანო არ მოდისო ეს თოვლის ბაბუო და რა ვქნაო და თემა არის მაგაზე მუდმივი პრობლემა ბავშვებში რომ თოვლის ბაბუის ნახვა უნდათ დიდი მადლობა ბატონო ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს რომ ეს არის ჟურნალი რომელიც 115 წელია უკვე გამოდის და თუ ადამიანები არ მივლენ წიგნის მაღაზიებში და არ მოიკითხავენ ეს ჟურნალი თავისით სახში არ მოდის თუმცა მოდის სახში მხოლოდ ერთი ზარია საჭირო და ჩვენ ამას სახში მოგვიტანენ სურვილია მხოლოდ საჭირო გავაჟღერო ნომერი თქვენი ნება ეს არის სადისტრიბუციო კომპანია LVG და მისი ნომერია 238 26 73 ან 74 და გარეკეთ
შეგიძლიათ 3 თვით გამოიწეროთ, 6 თვით გამოიწეროთ, 1 წლით გამოიწეროთ და თქვენს პატარებს სახში მოუტანენ აი ამ ბრწყინვალეს ჟურნალს. დიდი მადლობა ბატონ ბესიკ. ბესიკ კეკელია მწერალი, ჟურნალ დილის საზოგადოებასთან სამსახურის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ბესიკ კეკელზე და ჩვენ ისევ ლიტერატურით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. გეტყვით რომ წერლის სახლში პოეტის ბესიკ ხარანაულის 80 წლის იუბილეისადმი მიწყვლილი საღამო გაიმართა, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი ელენე ვადეჭკორია ესწრებოდა და ერთად ვნახოთ ახლა მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საწყალო ადამიანო, აღარც ერთ ჩიც ბუნებაში და აღარც ერთ პირუთს შენი დანახვა აღარ გაუკვირდება. არ იტყვის, ეს აქ რატომაო? დამთავრდება თქვენი მეტოქეო. აღარ უნდიხარ სამყაროს, რადგან მშვენიერებას ცხოვრება ამჯობინებს. ღმერთს კი თქვენი თავი. ხალხმა მარტო პირჯვის წერა ისწავლა ქრისტესგან, სხვა ყველაფერი, რაც ძნელია, მას შეატოვა. ამბობს პოეტი და იმასაც გვახსენებს, რომ ჯვარი, რომელსაც მიაყუდებ, არ არის ჯვარი. ჯვარი ის არის, სულ რომელიც უნდა ატარო. 11 ნოემბერს პოეტ ბესიკ ხარანაულს დაბადებიდან 80 წელი შეუსრულდა. ხელოვანის იუბილეისადმი მიძღვნილ ღონისძიებას მწერალთა სახმაო მასპინძლა. საღამოს პოეტის მეგობრები, კოლეგები და მისი შემოქმედების მოყვარულები ესწრებოდნენ. ღონისძიებაზე მისულ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ბესიკ ხარანაულისთვის დაბადების დღე პირადად მიელოცათ და ამასთან ერთად მის ახალ წიგნსაც გაცნობოდნენ. მე მადლობელი ვარ, რომ აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც შეხვდებიან, რომელსაც დაველაპარაკები. ეს არის კითხველები ქვია ამათ და მადლობელი ვარ, რომ კიდევ არიან ისინი, ვინც ეს ორგანიზება გააკეთეს ამისი. მადლობელი ვარ იმის, რომ აი თქვენ ახართ აქ და დანარჩენი მაყურებელი, რომელსაც მივიჩნევ ახლობლად ჩემიანად. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, მწერალთა სახლი მასპინძლობს ისეთ მნიშვნელოვან მოვლენას, როგორიც არის ბესიკ ხარანაულის დაბადების დღე. ბესიკ ხარანაულს საქართველოში ყველა იცნობს და ყოველთვის საყვარელი პოეტია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ცნობილია საზღვარგარეთაც. მინდა გითხრათ, რომ არ დარჩენილა ენა, რომელზეც არ ყოფილიყოს მისი შემოქმედება თარგმნილი. გერმანულ ენაზე გამოიცა შესანიშნავი კრებული, ასევე იტალიურ, ფრანგულ ენებზე არის ხელმისაწვდომი და აქვე ექსკლუზიურად დავაანონსებ, რომ მისი კრებული მალე ხელმისაწვდომი გახდება ბერძნულ ენაზეც. ასე რომ ვულოცავ მას კიდევ ერთხელ ამ ღირსშესანიშნავ თარიღს და ვუსურვებ ძალიან დიდ შემოქმედების წარმატებას. გამოცემობა ინტელექტს უკვე მრავალწლიანი ურთიერთობა, შემოქმედებითი ურთიერთობა აკავშირებს ბესიკ ხარანაულთან, თანამედროვეობის დიდ პოეტთან. ჩვენ უკვე არაერთი წიგნი გამოვიცით ბესიკ ხარანაულისა და განსაკუთრებით გვიხარია დღევანდელი დღე, ბესიკ ხარანაულის 80 წლის იუბილე, სადაც კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ იმ ძალიან საინტერესო იდუმალ პროცესზე, რომელიც თან ახლავს ესეთი უნიშნელოვანესი წიგნების, ნაწარმოებების, ლექსების, ტექსტების შექმნას. ის არის ერთ-ერთი გამორჩეული და განსაკუთრებული ავტორი, რომელიც აქტუალურია და მიმზიდველია მკითხველისთვის უკვე 10 წლეულებია და მარადგანახლებადი და მუდმივად თანამედროვე პოეტია. დღეს ასევე საუბრობთ ბესიკ ხარანაულის ახალ წიგნზე დიდი სმა, რომელიც გამოიცა თბილისის წიგნის ფესტივალზე, უკვე ამ წიგნის პრეზენტაცია შედგა, ეს იყო მაისში და ვფიქრობ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ტექსტია, რაც კი დაიწერა ბოლო 10 წლეულების ქართულ ლიტერატურაში. ლექსების პირველი კრებული 1968 წელს გამოსცა და მას შემდეგ უკვე წლებია მკითხველს არაერთი ახალი წიგნით ახარებს. თანამედროვე ქართულ პოეზიაში კი ნოვატორული ხელწერით თავისი ღირსეული და გამორჩეული ადგილი დაიკავა. 20-ზე მეტი პოეტური კრებულისა და 2 პროზაული წიგნის ავტორის შემოქმედება მსოფლიოს არაერთ ენაზეა თარგმნილი. დღეს როგორც საღამოზე შეკრებილები ამბობდნენ, იგი მსოფლიო ლიტერატურული ტრადიციების ღირსეული გამგრძელებელია. დღეს კი ვარ 80 წლის, მაგრამ დღეს არის ჩემი ასეთ შემოქმედებითი მოღვაწეობის 50 წლისთავი, ზუსტად 50 წლის წინ გამოვეცი პირველი წიგნი. და ჩემთვის ეს მნიშვნელობა აქვს ამას, თორე რა უნდა მომცეს 80 წელმა ისე ცალკე აღებულმა. არსებობს სახელები ქართულ პოეზიაში, რომლებიც ერთეულებია. მე გულისხმობ იმ ერთეულებს, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინეს
თანამედროვე ქართული პოეზიაზე ზოგადად და მკითხველსაც თავისთავად ცხადია. ეს არის პოეტი, რომელიც ცვლის ცნობიერებას, რომელსაც ახალი ფორმები შემოიტანა. მოკლედ დიდი პოეტია და ძალიან მიხარია რომ აქ ვარ და ნახებ ეს იგი. ჩემთვის როგორც შემოქმედისთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა ის ფაქტი, რომ ასეთი პოეტის თანამედროვე როგორიც არის ბესიკ ხარანაული. ჩვენ არ ვართ განებივრებულები მასთან შეხვედრით, ხშირი შეხვედრებით და დღეს არის ძალიან ბედნიერი დღე არა მხოლოდ ჩვენთვის, მკითხველებისთვის, შემოქმედებისთვის, არამედ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ბატონი ბესიკისთვისაც იმედი მაქვს, რომ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო, განსხვავებული და აბსოლუტურად ორიგინალური წიგნის მომსწრენი ვიქნებით, რომელსაც ბატონი ბესიკი კიდევ ბევრჯერ გამოსცემს. არაერთი ჯილდოსა და პრემიის ლაურეატი 2011 წელს ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი, თუმცა ალბათ ყველაზე დიდი ჯილდო მაინც მკითხველის სიყვარული და პატივისცემაა. მკითხველთან შეხვედრას კი ყოველთვის განსაკუთრებული სიხარულით ელის. საიუბილეო საღამო გამომცემლობა ინტელექტისა და მწერალთა სახლის ერთობლივი ინიციატივით გაიმართა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ძალიან საინტერესო თემით გრძელდება ჩვენი გადაცემა. წარმოგიდგენთ სტუმრებს, სტუდია ლურჯაცხენების ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ბალახაშვილი და მომღერალი ბატონი ნუგზარ-კვაშალი. დილომშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონო ნანა, თქვენით დავიწყებ, ლურჯაცხენების შესახებ მოგვიყევით. მოგესალმებით. საბავშვო სტუდია. მოგესალმებით. დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ მოწვევისთვის. ვოკალურ თეატრალური სტუდია ლურჯაცხენები სათავეს იღებს საქართველოს ბავშვთა ფედერაციიდან. ომიანობის პერიოდი იყო 90-იანი წლები, როდესაც შეიქმნა ბატონმა კობა გილაშვილმა მიმიწვია საქართველოს ბავშვთა ფედერაციის პრეზიდენტმა სტუდიის მუსიკალური ხელმძღვანელის სტატუსი შემომთავაზა და იქიდან ვიწყებთ ჩვენ ბავშვებთან მუშაობას და ჩვენი პრიორიტეტების შესახებ მინდა მოგახსენოთ. მნიშვნელოვანი იყო ყველაზე მეტად სამუშაო პროცესი, რომ ბავშვისთვის ყოფილიყო გემოვნებიანი მუსიკა, ზიარება გემოვნებიან მუსიკასთან და ქართულ მუსიკასთან უფრო მეტად, ანუ პრიორიტეტი იყო ქართული ეროვნული სიმღერა. ჩვენი შემოქმედებითი პარტნიორები შესაბამისად იყვნენ შოუ ბიზნესის ცნობილი წარმომადგენლები, ერთ-ერთი მათგანი დღეს ჩვენი სტუმარია, ჩვენი ხო, აბა რა ვთქვა. ხო, ლეგენდარული ბატონი. ლეგენდარული ბატონი ნუგზარ-კვაშალი 27 წელია ჩვენი მეგობარია. აი ამ სტუდიის შემოქმედებითი. ერთ-ერთი ლურჯაცხენები. ბატონი ნუგზარ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ბავშვობიდანვე გემოვნებიანი სიმღერა იმღეროს. აი ზოგჯერ ბავშვები ისეთ სიმღერებს მღერიან ხოლმე, ალბათ მის სიტყვების და შინაარსის მნიშვნელობა არც ესმით. რატო ახსენე, ნანამ გემოვნებიანი? ეს ერთ-ერთი სიტყვა რომ აი გემოვნებიანი, ანუ მელოდია, ხო და იმიტომ ეძახიან კომპოზიტორებს მელოდისტებს და სამწუხაროდ უკვე რაღაც არ მინდა იმაზე თუ შორს წავიყვანს ამ ლაპარაკი, რაც მთავარია, ნანა ემსახურება რას ისიც მე აი როგორც მუსიკოს მახარებს და აი რამოდენიმე ათეული წელი ერთად ავარ და გვერდჩიული გავარ და რა ვიცი რაც საჭიროა სასწავლოს ყველაფერს რაც დიდ შემილია ვეხმარები რაღაცას, მაგრამ პირიქით იქით ვეხმარებიან ხოლმე ხანდახან. აკეთებენ რას? 99% მღერიან ცოცხლად. ანუ ბავშვი ეჩვევა ცოცხლად სიმღერას. შეიძლება პირველად რომ იმღერებს რაღაც შეეშალოს, რაღაც დაახველოს შუა სიმღერაში ცხვირში თითი შეიყო, რაღაცა მოკლედ არც, მაგრამ ეს არის მაინც ცხოვრების შეეული და ეს არის თავარი. დანარჩენი ძალიან ბევრი სტუდია ხა მე არ მინდა ბევრ სტუდიას რაღაც ისეთი ლაქა და ჩირქი მოუწყო და სულ კომპიუტერებზე აწყობილი ყველაფერი. ანუ ბავშვი თავიდანვე ზარმაცობს, უკვე იცის რომ მაინც გაუსწორებენ იმ ნამღერს, რაც არ უნდა ცუდად იმღეროს, ნანასთან ეს არ ხდება. ეს არის ყველაფერი სოცხლა, ყველაფერი რატომღაც აი ეს 27 წელია რაც არსებობს ეს სტუდია და რაც ამათი ბავშვები მინახია და უამრავი კონკურსს ვატარებთ ხოლმე ძალიან ლამაზ ხოლმე შორის დიდ დარბაზებში, თავის ჟიურით და აი ყველა ბავშვი არის რაღაც ძალიან კარგი. ვერ იტყვი რომ აი მეც რაღაც არ, აი ყველანი და გადასარევად ვერ არის, მაგრამ ერთი მინუსი აქვს ამ სტუდიას. ორ ბიჭზე მოდის 30 ქალი, გოგო. გოგოები უმრავლესობა. ბიჭები რომ გამოდიან მიხარია ხოლმე და მინდა რომ
ცოტა უფრო ამაჩქველიცი და ეს წელი ცოტა განსხვავებულია ნუგზარ. ეს წელი მეტი ბიჭები მივიღეთ და რაღაც ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაღაცა ბალანსი შედგა. როდესაც ვიწყებთ ვოკალში მუშაობას, პირველად რა თქმა უნდა, პირველი ეტაპია რომ ბავშვს ვოკალური მონაცემები განუვითარო, რაღაც ეს სუნ თქვა დიაფრაგმა სპეციალისტის ჩვენ მოწვეულები ყავს კონსერვატორიდან სპეციალისტები, ყავს ჩვენი მაესტრო ბატონი ანზორ შომახია და ისინი ძალიან ისე აქტიურად არიან ჩართულები მასტერკლასებში, მაგრამ მნიშვნელოვანია პროცესი, რომ ბავშვები ძალიან დიდი სიამოვნებით ებმებიან სასწავლო პროცესში. ნუ რასაკვირველია თავიდან, როდესაც ბავშვს უკვე ვოკალურ მონაცემებს განუვითარებ, შემდეგი ეტაპია ჰარმონიული სმენა. ჰარმონიული სმენა ესე ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, ხმებში სიმღერა რომ შეძლო. და აი აქ ბიჭების და გოგოების დისბალანსი მართლა ძალიან ხელისშემშლელი ფაქტორი იყო, იმიტომ რომ ზოგადად ხმებში გაშლისთვის დაბალი რეგისტრი აქვთ უფრო ხშირ შემთხვევაში. მუტაციამდეც ხშირად ბიჭებს უფრო დაბალი რეგისტრის ხმები აქვს და უფრო საინტერესოა, როდესაც თანაბარი შეძლებს დაქვა რა თქმა უნდა, მთლად ესე ვერ ხერხდება, რომ ზუსტად თანაბარი რაოდენობა იყოს, მაგრამ სასურველია რომ თანაბარი რაოდენობა. სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ისიც, რომ შეიძლება ყველა ბავშვი, რომელიც თქვენთან სტუდიაში არ გამოვიდეს შემდგომში მომღერალი, მაგრამ ისწავლის მაინც კულტურა ექნება, მას როგორ უნდა მოისმინოს კარგი სუნი. ძირითადად მასი ახლა ყველა ბავშვი არ არსებობს. არც არის აუცილებელი ყველა ბავშვი. ხო არ ეტყვი რომ იცი და შენ სმენა არ აგაგ და დაჯერ. რატომღაცა ისე მუშაობს ეს მთელი პედაგოგიური კოლექტივი, სტაფი რასაც უნდა. სტაფი. ისე მუშაობენ რომ აი რომ მოდეს ბავშვი და თავიდან პირველად რომ მოისმინა რამე გამოვა რაღაც, აი ესე რომ ვერია, ხო იცი? თუ მეორედ მესამედ რომ მიდიხარ და აი რაღაც აი სადა დედამიწა ისე არის ისეთი პედაგოგები და ისეთი ლამაზი და მშვენიერი კოლექტივი ყავს ჩემს დარბაზში. თვითონ აი საინტერესოა სიმღერების შერჩევა როგორ ხდება? კი, აი ეს მინდოდა სასწავლო პროცესია ძალიან საინტერესო. ნუ პირველ რიგში როგორც ნუგზარმა თქვა, ეს ცოცხალი სიმღერა განსაზღვრავს ბავშვის პროგრესს. ნუ რა თქმა უნდა, ჩანაწერზე როდესაც ბავშვი მღერის სიმღერას, ანუ ეს ეგრეთ წოდებულ პლუსზე როდესაც პირს აღებს ტყუილად. ამას სიმღერა არც ქვია, მაგრამ იცით რა, ზოგადად არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ითხოვენ აი ამ ჩანაწერს, როდესაც კლიპი გვინდა გადავიღოთ, როცა რადიოში მიგვაქვს სიმღერა, როცა დისკი უნდა გამოვცეთ, მაგრამ როგორც წესი, კონცერტზე ყველა ბავშვი ცოცხლად მღერის. ეს განსაზღვრავს, ეს შეცდომებზე ვსწავლობთ, ეს განსაზღვრავს მათ პროგრესს. როდესაც ბავშვი პირველ ეტაპზე დებიუტანტია, ეხლა მოვიდა, ახლა ადგამს ნაბიჯებს და ჯერ დამწყებია, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ძალიან ბევრ შეცდომასთან გვაქვს საქმე, მაგრამ მერე სცენაზე იზრდება საგაკვეთილო პროცესი და დიდ საქმეს აკეთებს, მაგრამ სცენაზე ძალიან იზრდება. გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია სასცენო ბავშვისთვის და აი ზუსტად მაგიტომ აღნიშნა ნუგზარმა, რომ მართლა რამდენიმე გამოსვლის შემდეგ, თუნდაც ის ეგრეთ წოდებული კონკურსები არ მიყვარს, ურთიერთდაპირისპირება არ მიყვარს და კონკურსაც მე მგონი ისეთი макеტი აქვს შენს კონკურს, ამაზე ვისაუბრებთ ახლა, რომ იქ არც ერთი ბავშვი არ არის ფესტივალი დავარქვათ გულდატკეცილი ვარონელი. ფესტივალია ზუსტად. ფესტივალია, აი ვალი ცოტა აი რეპერტუარზეც მინდა და მეკითხა ხა მივალდიქამდე რეპერტუარში თვითონ ბავშვები არიან რუსუდან ჩართულები იმიტომ რომ როდესაც ბავშვი მოდის შენთან თავისი მშობლის სურვილით არა თავისი სურვილით ადგამშენსკენ ნაბის აუცილებლად უნდა გაითვალისწინო მისი გამოვნება. ანუ რა ასაკის ბავშვები არიან? ბავშვები 4 წლიდან ზემოთ 16-17 წლის ბავშვებიც არიან. ახლა ჩემი ცოლის დაკალებში გადაიყეს ჩვენი მოწაფეები, ნუ ტასოს ასაკის, ამ ასაკის ბავშვებიც ყო. ახლა გადავიდა ჩემი ცოლის დაკალებში. აბა ორი სამი სერია იყო ეწინა რამდენიმე სერიაზე საუბარი. ანუ ასაკი ეს სერიალი იმიტომ ვახსენე, რომ ტასოს ასაკის ბავშვებიც არიან და სხვადასხვა ჩართულობა. ნუ ინტერესების რა თქმა უნდა სხვადასხვა. 4 წლის ბავშვი ჩიტონაც არა უნდა დაუშვათ და სიამოვნებით მღერის. 16 წლის ბავშვი მღერის მოდის არაქართული სიმღერის ინტერესით ხშირ შემთხვევაში. კავერები მოდაში. ხო ეს რაღაცა. ამიტომ იცით ძალიან მნიშვნელოვანია გაითვალისწინო მისი გამოვნება. ეს არის უმნიშვნელოვანესი და ძალიან ისეთი სიფრთხილით ნელ-ნელა მისცეს ორი მიმართულება და გემოვნებიანი მუსიკისაკენ უბიძგო. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამ გემოვნებით ხო ადამიანი არ იბადება, შემდეგ მერე სოციუმი უყალიბებს მას ამ გემოვნებას. ნანა ახლა არის ძახის, იმიტომ რომ ცოტა მორიდებული პიროვნება და ძალიან კაი გოგოა, ძალიან მიყვარს. ნანა არის გადასარევი მუსიკოსი და მშვენიერი კომპოზიტორი. საბავშვო
მაგრამ საბავშვო სიმღერებში არის ისეთიც, რომელიც შეიძლება უფროსმა სიმღეროს და რა ხდება? მახსენდება ხოლმე ჩემი ანსამბლი ივერია, სადაც უნიკალური იქაც უნიჭერესი ლეგენდარული კომპოზიტორი ალექსანდრე ბასილაი რასაკეთებდა. თვითონ კი ქონდა ძალიან ბევრი კარგი სიმღერა. მაგრამ ამ თავის სიმღერებს აზავებდა ხოლმე იმ გამოჩენილი ადამიანების, ვთქვათ, რეზო ლაღიძის, გოგით საბაძის, ვაჟა აზარაშვილის, ბიზინა კვერნაძის და ნელ-ნელა თუ ზოგიერთები არიან ხოლმე მარტო თავისას აკეთებენ და სხვას ვერაფერს, იმიტომ რომ საჭიროა ხანდახან რაღაცები. ნანა უნიკალური ადამიანია, ძალიან მრავალმხრივი ნიჭი აქვს და თავის სიმღერები აქვს ისეთი, რომ ესე იგი რამდენ კონკურს ზეპირათვის უკვე ამის სიმღერები. თარა სიმღერები აქვს ქართული, აი ნამდვილია ქართული, რომელიც აგებულია აი ტრადიციულ, რაღაც აი განმანათლებლურ ძალიან რაღაცა არ მინდა და ალბათ ასაკის შესაბამისი. ასაკზე მორგებული, როცა და ეს 4 წლის ბავშვები მიტოვებულ გზნობებზე რომ ღერიან ასაკია. აი ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ ბავშვი უნდა მღეროდეს, ნუ თქვით რომ ბავშვი ცოცხლად უნდა მღეროდეს, რომ ბავშვი უნდა უხაროდეს ჩვენთან მოსვლა, მშობლის სახირება არ უნდა იყოს სიმღერის შესწავლა, ბავშვის სურვილი უნდა იყოს და ყველაფერს ვაკეთებთ იმისაც რომ განწყობა შეუნარჩუნო და მეტი мотиваცია ქონდეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ბავშვი მღეროდეს თავისი ასაკის შესაფერის სიმღერას. აი ორი ჯუჯა როგორ კარგად მახსოვს, სულ მაგას მღეროდეს ბავშვი უნდა მღეროდეს, მეერი დავითაშულს უნდა მღეროდეს, ნუნუ გაბუნია საბავშვო სიმღერებს, არაჩვეულებრივი სიმღერები აქვს, ზურა ჩინჩალაძეს არაჩვეულებრივი. ჩვენი ჯუჯურის სიმღერები? თქვენი ალექსანდრე ბასილაიას, ანუ შორს წამიყვანს, ჩამოთლა ვინმე არ გამომრჩეს. და რასაკურველია პატარა მცირედი წვლილი მეც მაქვს შეტანილი, არაერთი კრებული მაქვს გამოცემული და 27 წელია ბავშვები მღერიან ჩემს სიმღერებს. სამწუხაროდ საავტორო უფლება არ არის ისეთ დაცული ჩვენს ქვეყანაში, რომ გვარს და სახელს აცხადებდნენ, მაგრამ ბევრი ცნობილი სიმღერაა, რომელიც უკვე იცის საზოგადოება. და არ იცის რომ თქვენი. არ იცის რომ ჩემია. ბევრი ასეთი. და სხვათა შორის არა მარტო პატარები, მე შემიძლია სიამაყით დავასახელო ადამიანები, უკვე პროფესიონალი შოუ ბიზნესის ისე ვიმეორებ ცნობილი საყვარელი მომღერლები, ასე ვთქვათ, რომლებიც ასრულებენ სიმღერებს. ერთ-ერთია ბატონი თემურ ციკლაური. აია. თუ თემა უკვე როგორი ქართული. და მივედით აიამდე. ფესტივალი, რომელსაც ქვია აია და საინტერესოა ეს ფესტივალი, როდის გაქვთ დაგეგმილი და თქვენ კონკურსი ახსენეთ არ მომწონს ეს სიტყვა და აი რა სახე ექნება ამ ფესტივალს? ფესტივალი დაიბადა 2016 წელს. მაშინ ჩვენ ვიყავით საბურთალოს რაიონის გამგეობის დაქვემდებარებაში, სტუდიალური ჯაცხენების საბურთალოზე არსებობდა და მხარში დაგვიდგა მერია, კერძოდ საბურთალოს გამგეობა და მისი მხარდაჭერით დიდი ხნის პროექტი იყო ეს, დიდი ხანია ჩვენ გვინდოდა მე ჩემს მეგობრებს ბატონ ნუგზარს, კახათ საბაძეს კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარეს, თვითონ კონსერვატორიის წარმომადგენლებს ბატონ ანზორ შომახიას პროფესორს, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, ვისაც აწუხებდა ქართული სიმღერის ბედი. იმიტომ რომ ზოგადად თუ რამეს ქართულს ვისმენდით სამწუხაროდ, უგემოვნო მუსიკას ვისმენდით და აი ეს მართლა ლეგენდარული ქართველი კომპოზიტორები, რეზო ლაღიძე, გიორგი საბაძე, ბიზინა კვერნაძე, სამწუხარო რეალობას გეტყვით, ბავშვები რომ მოდიან, არც იციან ამათი სახელი და გვარი და არც სმენიათ და ვცდილობთ მაქსიმალურად რომ მიიღონ თეორიული განათლებაც. ამიტომ ამავე სიმღერების ფესტივალი ნუ თუ შესაძლებელია ის გავითვალისწინოთ რომ 4 წლიდან თუ გავითვალისწინებთ იმას რომ 4 წლიდან 18 წლამდე ასაკის ბავშვები არიან ჩართული 4 ასაკობრივ ჯგუფად დავყავით რომ რაღაცა 4-5 წლის ბავშვები 7-8 წლის ესე იყო ხო ნუ 4 ასაკობრივ ფოლკლორული ნაწარმოებები რა თქმა უნდა 4 ასაკობრივ ჯგუფად დავყავით შესაბამისად რა თქმა უნდა იყო საბავშვო სუფთა საბავშვო სიმღერები რასაც უფროსები უკვე სხვა და უფროსები რასაკურველია სათფეულ სიმღერებს ანსამბლებია გადასარევი ანსამბლები ანსამბლი ქვია იმას რომ აი ანსამბლი შედგა და უკვე რაღაც გადასარევი ანსამბლები ოქტეტი ყავთ კვარტეტი ფანტასტიკური გადასა აი ხარ ეს ერეული ბონიემივით ერთი ბიჭი სამი გოგო და ასე შემდეგ ბატონო გზა თქვენც მინდა გითხოთ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი არ ვიტყვი რომ თქვენთვის ზოგადად აი ქართული საზოგადოებისთვის მშობლებისთვის მშობლებისთვის საერთოდ კონკურსი სიტყვა და არა მარტო მშობლებისთვის არის რაღაცა შესაშინებელი რატო იცი და ბევრს არ მოყავს რატო იცი ჩემმა ბავშვმა ხო რომ მეორე ადგილი აიღოს და სტრესი არ მიიღოს ამიტომ ყველა გამარჯვებულია ამიტომ ქვია ფესტივალი ფესტივალში არ არსებობს ქულებსაც კი არ წერთ ხოლმე ხანდახან თუ წერთ სულ ყველას ნუ თითქმის რაღაც შეიძლება ერთი ქულა რაღაც იმიტომ რომ ჩანს უკვე რომ
და პირდაპირ დაინახავენ ხო ნიჭიერი ბავშვი გამოდის და მღერის უკვე იმას ქულას ხო ვერ მოვაკლებთ, მაგრამ ყველა გამარჯვებულია. არც ერთი ბავშვი არ არის დაჭაგრული. და მშობლებს ძალიან უხარიათ ეს. იმიტომ რომ თვითონ კონკურსი სიმღერაში, თქვა, იმაშიც ქორეოგრაფიაშიც ეს არის ძალიან რთული სიტყვა. ამიტომ ვცდილობთ რომ ფესტივალები ჩავატაროთ და ლამაზი და მშვენიერი ბავშვები გავზარდოთ. თუმცა ჟიური მაინც აფასებს ხოლმე, ხშირ შემთხვევაში აფასებენ გარკვეული ეს გვაქვს რა ვიცი, არ ვიცი რა სახელი შევარჩიე, კონკურსი, მაგრამ სტრესის გარეშე ალბათ. გურამი ყავს, გურამი ესეთი ჯაიანი დი. ჟიურის მთელი მზიურების ხელმძღვანელი და ის ცოტა მკაცრია მაგ მდგომარეობაში, რომ ხა მზიური ყავს ისეთი იმდენი თავობა გაზრდილი და ძალიან კაი მუსიკოსი და ხანდახან აუწევდა ხოლმე და იმის მაგრამ მე მომატებდი ხოლმე. ბავშვებს გულიერ დაწერეთ. დიახ, და ეს ქულათა სხვაობა იმას კი არ განსაზღვრავს გამარჯვებული და დამარცხებული. ქულათა სხვაობა განსაზღვრავს, აი რატომ რა ნიშნით შეფასდა უფრო მეტი ქულით, რომ იცოდეს აი კარგი შესრულება, უკეთესი შესრულება. ზოგისთვის მაგალითად ძალიან ხშირად დედები ერევიან ხოლმე, რომ ხმამაღლა იმღერა, ცოტა ხმამაღლა გაკვეთილზე რაღაცა იყვირე რაღაცა და აი ეს დრო და მე მინდა განვაცხადო, რომ ყველაზე რთული არის პიანოზე სიმღერა და ყველაზე დიდი ოსტატობა არის ჩუმად სიმღერა. ანუ ეს იყვირე ხმამა, ან დედები ერევიან ხოლმე, აზეპირებინებენ მოძრაობებს და ამიტომ პროფესიონალის აზრი, რომ რატომ იმღერა იმან უკეთესად და რა ნიშნით შეფასდა ეს უფრო უკეთესი ქულით, აი ეს უფრო უყალიბებს ზუსტ წარმოდგენას და ზუსტ დამოკიდებულებას რა არის უკეთესი შესრულება და რა არის შედარებით ნაკლები შესრულება. ამიტომ არის ეს ქულები და არა იმიტომ ვიღაცა გამარჯვებული, ვიღაცა დამარცხებული. და საინტერესოა ეს ფესტივალი სად გაიმართება? სად იქნება წარმოდგენა? ფესტივალები სხვადასხვა დარბაზებში იმართებოდა წლების განმავლობაში. წელს გაიმართება ართოლში, შარშან მუზეში გაიმართა და მთელი 10 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან იყო ჩამოსული, სხვადასხვა მუსიკალური ჯგუფები იყვნენ ჩამოსულები და რა ვიცი, ძალიან წარმატებული და მასშტაბური იყო და ვფიქრობ, რომ ეს წელიც უფრო მასშტაბური. ეს წელიც არ იქნება გამონაკლისი და ბატონ ნუგზარ, თქვენთანაც ერთი კითხვა მექნება და უნდა დავასრულოთ. აი საინტერესოა რა საძლევს საზოგადოებას აი ესე აღზრდილი თაობა. მე კარგად მახსოვს ჩემი ბავშვობა თქვენი სიმღერები, დაბადების დღეები იქნებოდა თუ რაიმე შეკრებები ყველა ამ სიმღერებს მღეროდით და რაღაცნაირად სხვანაირი მუხტი იყო და რა არის უნდა დაუდგეს გვერდში ყველა სტუდიას უნდა ადრე მე და რა მისაუბრეთ რომ აი დღეს საქართველოს მასშტაბით არის დაახლოებით 500-ზე მეტი სტუდია საბავშვო, მაგრამ ეხლა მე არავის არ მინდა ვიმეორებ რომ რაღაცა ესეთი ცუდი თქვა, ყველა ერთსანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ზოგი ესია რაიონებში ცოტა უჭირთ. მით უმეტეს უჭირთ, იმიტომ რომ არ არის დაფინანსება, არ არის გვერდში დგომა იმ ორგანიზაციების, რომელმაც რაღაც და შოუ ბიზნესი ხანანას არ უყარს ესე თქვა. ბიზნესის გარეშე არ არსებობს. შოუ შეიძლება იყოს ჩვენ და რაღაცა, რა კარგია და დაინახო და აი ბიზნესი, რაც მოსდევს სიტყვა, უკვე ბიზნესი არის თანხა, ფული, რითიც უნდა ეს ყველაფერი გაიგოს. ეს არ არის, და ჩემმა მეგობარ მაკროიჟდა ძალიან კარგად ახსენდა კულტურის სამინისტროს რაღაცები მიუმატაცენ და მე შეიძლება ცოტა უფრო მეტის თქვა, მაგრამ არ ვიტყვი, იმიტომ რომ იმედია რომ მალე ყველაფერი გამოსწორდება და რაიონებშიც და მე ამაყად და თამამად ვიტყვი რომ ნანასნაირი სტუდია, რომელიცაც ჩემი საყვარელი სახელი ქვია ლურჯაცხენები, იქნება ერთ-ერთი სტუდია, რომელიც მისცემს დასაბამს და მისცემს მაგალითს ყველას, თუ როგორი სტუდიები უნდა იყოს საქართველოში. და როგორ უნდა აღიზარდონ ეს ბავშვები, რომლებიც მერე ზოგი მომღერალი გამოვა, ზოგი მოცეკვავე როგორც თქვენ თქვით, მაგრამ ზოგი უბრალოდ კარგი მსმენელი. მაგრამ ისეთი ის გამოვა, რომ იქნება კარგი ადამიანი, თუ კარგი მომღერალი და კარგად გაზრდილი ბავშვი, ცუდი არასოდეს არ იქნება. დიდი მადლობა და ჩვენ დაგემშვიდობებით ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლით. მუსიკალური კლიპი უნდა გავიდეს ჩვენს ეთერში. ვიტყვი ამის შესახებ. სიმღერა აია დავწერე ავთანდილ გურგენიძის ლექსზე. პირველი შემსრულებელი გახდათ ბატონი თემურ ციკლაური, შემდეგ შესრულდა პატრინოჩი, ასეთ სახელწოდების ფესტივალი არსებობდა, ჩოხოსან რაინთა დასმა შეასრულა და გამომდინარე იქიდან, რომ ფესტივალს ქვია აია, სიმბოლურია, რომ ეს გახლავთ ფესტივალის სიმნი და გადავიღეთ კლიპი. რომელსაც ახლა ჩვენი ტელემოყურებელი ნახავს. სტუდია ლურჯაცხენების ბავშვები. ეთერში გავიდა და ჩვენს ტელემოყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ სტუდია ლურჯაცხენების ხელმძღვანელი კომპოზიტორი ნანა ბალახაშვილი და ყველასათვის ცნობილი და საყვარელი მომღერალი ბატონ ნუგზარ კვაშალი. ახლა ერთად ვნახოთ
ვიდეო კლიპი. მეთქლის გახდა ბუდე შვენი სახლებს აივნია ისე ჩვენი სინგლის პულსას აია საქართველოს უმდავება მოსკევს გადადაია დედასავით შევიყვარე როგორც მერცხლის გახდა ბუდე შვენის სახლებს აივნიათ ისე შვენის წიგნის ფურცელს საქართველოს უმდავება მოსკევს გადადაია დედასავით შევიყვარე ჩვენს მამოში როგორც მერცხლის გახდა ბუდე შვენის სახლებს აივნიათ ისე შვენის სიგნის ფურცელს საქართველოს უმდავება მოსკევს გადადაია დედასავით შევიყვარე აი ესეთი ბავშვების რეამულით დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, გაგაცნობთ ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმრებს. მანამდე შეგახსენებთ, რომ ქუთაისი დემოკრატიული საქართველოს წიაღში, აი ამ სახელწოდების გამოფენა 13 ნოემბერს გაიხსნება. უბრალოდ სხვა თემაზე ისაუბრებენ უკვე ჩვენი სტუმრები. პროექტის კოორდინატორი თამთა გრიგოლია და ფილოლოგი მკვლევარი ანა ბაქანიძე. დილომშვიდობისა ხალბატონებო. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ.
თამთა თქვენთან მექნება პირველი კითხვა, პროექტის შესახებ რო გვითხრათ. რას მოიცავს ეს პროექტი? პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პროექტი ეს არის ქუთაისი დემოკრატიული საქართველოს წიაღში ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პროექტია. და მოკლედ ალბათ საინტერესოა საიდან წამოვიდა იდეა. პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ ქუთაისის მერიას აქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, უკვე მეორე წელი ახორციელებენ ახალგაზრდული ინიციატივების პროგრამა, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია, ასე ვთქვათ, თავისი საინტერესო იდეა ხორცშესხმული იხილოს. და საქართველოს ახალგაზრდა ხელოვანთა ასოციაციამ გადაწყვიტა, რომ მიეღო მონაწილეობა. რატომ ქუთაისი? მოგეხსენებათ, რომ ქუთაისი ძალიან ისეთი საინტერესო ქალაქია და დიდი ისტორიის მქონე. სახასიათოა, აი იმდენად საინტერესოა რეალურად თან რო ვკითხულობთ აი ამ წერლების, პოეტების, ხელოვანთა შემოქმედებაში არის კოლორიტული და თან მით უმეტეს აი ამ პერიოდში, დამოუკიდებლობის პერიოდში ბევრად უფრო საინტერესო იყო კიდე და ნუ ამაზე ის მასალები ისაუბრებს, რომელიც გამოფენაზე იქნება. და რაც შეეხება თვითონ პროექტის იდეას, ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაუხადო ქუთაისის მერიას, ასევე თბილისის ეროვნულ არქივს და ქუთაისის ეროვნულ არქივს, რომელიც მხარში გვიდგას და თვითონ გამოფენაც ქუთაისის ეროვნულ არქივში გაიმართება. მშვენიერია. ანა, ქუთაისისადმი ინტერესი ეს პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ ადრეც გვისაუბრია ეთერში ამის შესახებ. საინტერესოა, აი ეხლა რა მასალები იქნება წარმოდგენილი? მოგესალმებით, მართალი ბრძანდებით, ქუთაისის თემაზე კვლევა და მუშაობა წელს არ დაგვიწყია გასულ წლებში, სხვათა შორის ასევე ქუთაისის მერის მხარდაჭერით განხორციელდა კვლევითი პროექტი, მასში შევისწავლეთ მე-19 საუკუნის ბეჭდურ მედიაში ქუთაისთან დაკავშირებით გამოქვეყნებული მასალები, გამოიცა წიგნი ამ მასალების ამსახველი და ის საინტერესო მასალებიც, რომელიც იქ თავმოყრილია. სხვათა შორის წიგნის პრეზენტაციაზე, წიგნის მასალების საფუძველზე მომზადდა ლადო მესხიშვილის თეატრში თეატრალური პერფორმანსიც. რატომ ვიხსენებ ამ თემას? იმ მასალების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქუთაისი იმ პერიოდში იყო ძალიან აქტიური ქალაქი და პრაქტიკულად კულტურული და საგანმანათლებლო ცენტრი მთელი საქართველოს მასშტაბით. ამიტომ, როდესაც თამთამ დაიწყო ამ პროექტზე მუშაობა, ჩვენთვის საინტერესო იყო უკვე ახალი პერიოდი, მე-20 საუკუნის პირველი მეოთხედი და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შეიცვალა ისტორიული ვითარება და საქართველო გახდა დამოუკიდებელი. შესაბამისად, დავიწყეთ სხვადასხვა არქივზე მუშაობა და გვაინტერესებდა ქუთაისი აგრძელებდა თუ არა იმ ტრადიციას, რაც აი იმ პრესის მასალებში ჩანდა. ფაქტი არის ერთი რამ, რომ ქუთაისი ისევ აქტიურია სხვადასხვა მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ წირი არის ინფორმაცია, ვიზუალური მასალა ქუთაისთან დაკავშირებით ამ დროის შესაბამისი. ხო, ეს ცხადია, გასაგებიც არის, იმიტომ რომ ფოტოხელოვნება მაშინ ისე არ იყო განვითარებული. მიუხედავად მასალის სიმცირისა, თემატურად არის ძალიან მრავალფეროვანი ეს მასალები და ქუთაისი წარმოგვიდგენს სხვადასხვა ასპექტით. ფოტოებში ეთერში კადრში ვხედავთ ახლა ეს რამდენიმე ფოტოსურათს, რომელიც დიახ, ანუ ფოტომასალა გვიჩვენებს ქუთაისის მაგალითად იერსახეს, არიან ქუთაისელი ხელოვნები, ჩანს ვთქვათ მათი სამუშაო პროცესი, ჩანს ქალაქის იერსახეს სხვადასხვა რაკურსით, მათ შორის მაგალითად ქუჩები, შენობა ნაგებობები, სხვადასხვა დაწესებულების პროექტები, არქიტექტურული პროექტები და ფოტომასალები. ასევე ჩანა ვთქვათ ქუთაისის სტუმრები და ქალაქის მაცხოვრებლები, ქალები და ბავშვები, რომლებიც სახთან არიან გამოფენილები და ეტლით მოსულ სტუმრებს ეგებებიან. ან მაგალითად ქუთაისის სტუმრები სხვადასხვა მიმართულებით პოლიტიკოსები, ხელოვანები, პოეტები, მწერლები. ხარამასპინძლობა იციან? დიახ, არის საყოფაცხოვრებო თემატიკაც, იცით, ჩანს ყოველდღიური ცხოვრება ქუთაისის, მაგალითად როგორ ეზიდებიან ურმით შეშას მეზობელი სოფლებიდან რიონს გადმოლახავინთან. არის კულტურულ საგანმანათლებლო თემებიც, მაგალითად 6 მაისს 1918 წლის 6 მაისით დათარიღებული ფოტოც გამოიფინება, სადაც პოეზიის დღეს ქუთაისში შეიკრიბნენ ქართველი მწერლები და ამ ჯგუფურ ფოტოზე ჩანან კოლაუ ნადირაძე, ვალერიან გაფრინდაშვილი, დავით კლდიაშვილი, დიაჩიანელი და სხვები. და კიდევ ერთი მიმართულება, რაც ვთქვათ ამ პროექტის განმავლობაში ვიკულიეთ, არის პრესა ისევ, რომელიც ისევ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვან ინფორმაციას გვაწვდის და გამოფენილი იქნება მაგალითად ერთ-ერთი ბანერი, საგამოფენო ბანერი მომზადდა 26 მაისის თემაზე.
იქ არის წარმოდგენილი სტატიები თუ როგორ აღნიშნავენ ქუთაისლები საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ძალიან საინტერესო მომენტებია რომ მაგალითად მთელი ქალაქი საღამოს გაჩირაღდნებული იყო და ბაღში სეირნობდნენ ადამიანები და უკრავდა მუსიკა. გარდა ამ თემის არის სხვა თემატიკაც მაგალითად იტალიის მისიის წარმომადგენლების სტუმრობა ქუთაისში, როდესაც მათ ხდება ქალაქის თავი, ისინი ჩავიდნენ ქალაქის ადგილობრივი ვაჭრობის და ეკონომიკური ვითარების შესასწავლად, დაათვალიერეს ბაგრატის ტაძრის ნანგრევები და ქალაქის თავმა მათ ქალაქის ცენტრში უმასპინძლა დღის ბოლოს. არის მაგალითად საერთოდ სხვა თემაზე ქუთაისელი ექიმების მიმართვა ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ ისინი უსასყიდლოდ უმკურნალებენ და სამედიცინო მომსახურებას გაუწევენ სამხედრო პირებს, მოსამსახურებს და მათ ოჯახებს. საინტერესოა იმ მსგავსება თუ არის იმდროინდელ თბილისსა და ქუთაისს შორის. რა თქმა უნდა არის სპეციფიური ქალაქია თავის განსხვავებული სტუმარმასპინძლობით, იუმორით, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე. აი რითი გავს და რითი არ გავს იმ პერიოდის თბილისი და ქუთაისი ერთმანეთს? იცით რა, გავს იმით, რომ კულტურულ საგანმანათლებლო ცხოვრება თბილისშიც და ქუთაისშიც ძალიან აქტიური იყო იმ პერიოდში და ამ თემაზე მახსენდება მეოცნებე ნიამორების ცისფერყანწელთა გამოცემა 1919 წლის თებერვლის, სადაც ვრცელი სტატია იბეჭდება ქუთაისის კულტურული მატიანე და მითითებულია, რომ მაგალითად მელიტონ ბალანჩივაძე ხსნის სამუსიკო სკოლას, რომ ქუთაისის სემინარიალები გამოსცემენ საკუთარ გაზეთს, რომ ქალთა სასწავლებელს დაერქმევა ეგნატე ნინოშვილის სახელობის ქალთა სასწავლებელი, რომ ქუთაისში იხსნება ფეერიული დუქანი, სადაც ესთეტნი და პოეტნი შეიკრიბებიან და საკუთარ ხელოვნებას გააცნობენ ერთმანეთს. და ერთი სტატია ესეთი ფრაზით იწყება, ძალიან სახასიათოს ქუთაისისთვის, ამოვიკითხო, შემიძლია, ქუთაისი მისთვისაა გაჩენილი, რომ აქ იყოს მუზეუმი და შემდეგ ვრცელი ესეთი დასაბუთება მოჰყვება ამ სტატიას, რომ ქუთაისში უკვე შეაგროვა საისტორიო საზოგადოებამ იმ რაოდენობის სამუზეუმო ექსპონატები, რომ ჩვენი მუზეუმიც გქონდესო. ამრიგად ქუთაისი აგრძელებს, ასე ვთქვათ, მე-19 საუკუნის ტრადიციას, რაც ჩვენ პრესის მასალებში ვნახეთ და არის ძალიან აქტიური ბევრი მიმართულებით. რა თქმა უნდა, ვერ ავწდით სამხედრო თემატიკასაც, იმიტომ რომ ამ პერიოდში საქართველო პრაქტიკულად მაინც იყო საბრძოლო მდგომარეობაში და თავდაცვის პირობებში და ჩვენ გვაქვს ფოტოები იქ გამოფენილი, სადაც სამხედრო გვარდიელები ჩანან, ვთქვათ, ჯავშნოსან მატარებელთან არის სამხედრო გარნიზონის დათვალიერება ქუთაისში და ასე შემდეგ. ესეც იმ პერიოდის ნაწილი იყო, თავისთავად ესეც იქნება გამოფენილი. რა თქმა უნდა, ესეც სახასიათო არის იმ პერიოდისთვის. თავდაც მინდა ვკითხო, აი პროექტზე მუშაობდით თქვენ და ეს თქვენთვის პირველი შეხება იყო ეს პროექტი ქუთაისთან თუ აი ანასავით ჰქონდათ მანამდეც გამოცდილება. მაინტერესებს იცით რა, რამდენად ხელი შეგიწყოთ იქაურმა მოსახლეობამ, როგორ გაგიაძულდათ ამ პროექტზე მუშაობა, როგორ იყო მხარდაჭერა თავად ქუთაისელებიდან? თვითონ პროექტი პირველი არ არის, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია უკვე მესამე თუ მეოთხე პროექტს ახორციელებს, თუმცა ქუთაისთან ნამდვილად პირველად მქონდა შეხება, მე ანასგან ვიცნობდი ქუთაის, ანას ქუთაის, მისი პრესიდან, იმ მოგონებებიდან, როგორც იყო რანაირად იყო. ჩვენც სხვა კუთხით დაგვანახა ქუთაის. ნამდვილად და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ პერიოდში პირველად მომიწია ქუთაისთან ამ კუთხით შეხება და ჩემთვის მართალი რომ გითხრათ სიახლე იყო იმდენად რამდენადაც ესე პირისპირ ასე ვთქვათ შევეხეთ ორი სხვა მხრივ ვიცით ეს ქუთაისის ასე ვთქვათ სახასიათო ნიუანსები და როგორი საინტერესოც არის იცით რა არის ანუ აი ამ მუშაობის პერიოდში ხა თვითონ ხვალაც ნახავს ნახველი რაღაცნაირად ისტორიის ასე ვთქვათ მონაწილე ხდები და შენ თვალწინ იშლება ის ძალიან ისეთი პერიოდი რომელ პერიოდშიც აი მე ძალიან ხშირად მიფიქრია რომ მეცხოვრა და თვალწინ რაღაცნაირად მოდის ეს ისტორიის კადრები და გინდა რომ რაღაცა აი ამის თანამონაწილე იყო ეს რაღაცა უფრო მეტად გაითავისო და ინსპირაციაც ხდება რომ სამომავლოდ მსგავსი პროექტები რაღაცნაირად ისე დაგეგმო და ხორცი შეასხა ესე რომ მადლობას ახლაც ვეუბნებით და ალბათ ხვალაც ესე ვთქვათ ქუთაის და ქუთაისელებს რომ ესე მოგვეცა საშუალება საინტერესო ეროვნულ არქივს რა თქმა უნდა 3 საათზე გაიხსნება გამოფენა ქუთაისის ცენტრალურ არქივში და რამდენი ხნის განმავლობაში იქნება ეს გამოფენა გამოფენა ერთი დღის განმავლობაში გაგრძელდება მსურველებს თავისუფლად შეუძლიათ შემოსვლა არქივში აქვე ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ ქუთაისის ცენტრალური არქივის ხელმძღვანელს ბატონ მერაბ გეზევაძეს რომელიც თავადაც მკვლევარია და აი საოცარი კეთილგანწყობით დაგვხდნენ და ძალიან დაგვეხმარდნენ რომ ეს მასალები მოგვეპოვებინა და მასალები გადაეცემა ქუთაისის მერიას რომელიც ალბათ სამომავლოდ სხვადასხვა პროექტის ფარგლებში გამოიყენებს შესწავლილ დოკუმენტებს დიდი მადლობა და დასასრულს მინდა გკითხოთ თბილისში რამდენად იქნება
არ შესაძლებელი ამ მასალების ჩამოტანა, იმიტომ რომ ქუთაისიც როგორც თბილისის, ასევე ჩვენი ნაწილია და ეს უნდა ვკითხოთ ქუთაისის მერიას. ალბათ შეიძლება რაღაც ერთობლივი პროექტი დაიგეგმა სამომავლოდ. ეს საინტერესოც იქნება ამ საინტერესოა ყველას არ ექნება იმის შესაძლებლობა რომ ჩავიდეს და ადგილზე ნახოს, ამიტომ ჩვენ ხომ მიჩვეულები ვართ რომ ყველაფერი ჩვენთან მოდის დედაქალაქში და ამიტომ ამ ხრივაც სურვილი გვაქვს. მოკლედ შეგახსენებთ რომ 13 ნოემბერს ქუთაისი დემოკრატიული საქართველოს წიაღში აი ამ სახელწოდების გამოფენა გაიმართება ქუთაისის არქივში და ყველა მსურველს შეუძლია რომ მივიდეს და დაათვალიეროს. ჩვენი სტუმრები გახდნენ პროექტის კოორდინატორი თამთა გრიგოლია და ფილოლოგი მკვლევარი ანა ბაქანიძე. ჩვენ დავამშვიდობებით სტუმრებს, თუმცა ვიდრე ტელემაყურებელსაც დავამშვიდობებოდეთ, უნდა წაგიკითხოთ წერილი, რომელიც თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სტუდენტებმა დაწერეს. ეს გახლავთ თანადგომის წერილი უწმინდესის მიმართ. იცით ალბათ რომ ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენების გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოხატა თანადგომა და სიყვარული უწმინდესის მიმართ და ეს არის ერთ-ერთი ამ სიყვარულის გამოხატულებაც. მე წავიკითხავ ამ წერილს პირდაპირ ეთერში. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს. თქვენ უწმინდესობავ და უნეტარესობავ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სტუდენტები გამოვხატავთ თქვენდამი თანადგომას საქართველოს სამოციქულო ეკლესიაში ბოლო დროს განვითარებული სამწუხარო მოვლენების გამო. ჩვენ განუზომლად მადლიერნი ვართ იმ ღვაწლისთვის, რომელიც გასწიეთ ქრისტეს ეკლესიისა და ქართველი ერის წინაშე. თქვენ გიწევდათ რთულ პერიოდში მოღვაწეობა და მიუხედავად ათეისტური ეპოქისა შეძელით ეკლესიის აღორძინება და ერის შემოbrunება რწმენისაკენ. 40 წლიანმა მოღვაწეობამ სამართლიანად მოგიპოვათ ერის მამის სახელი. ისტორიულად განსაცდელები ეკლესიისათვის მუდმივად თამდევია. ბოროტი ძალა ყველა ეპოქაში ებრძოდა ქრისტიანებს, განსაკუთრებით კი უფლის რჩეულთ. დღევანდელი მოვლენები ამის ნათელი გამოხატულებაა. ეს ბრძოლა მიმართულია არა მხოლოდ ეკლესიის, არამედ ქართველი ერისა და ეროვნული ფასეულობების წინააღმდეგ. თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სტუდენტები სრულიად ვაცნობიერებთ ამ განსაცდელი სიმძიმეს, რომლის წინაშეც დგას ქართველი ერი და კიდევ ერთხელ გამოვხატავთ თქვენდამი უღრმეს სიყვარულსა და პატივისცემას. შეგახსენებთ, რომ ეს არის თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სტუდენტების თანადგომის წერილი უწმინდესისა და უნეტარესის მიმართ და ჩვენ გადაცემის დასასრულს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხვალ მოგვიახლოვდა 100,000 ქართველი მოწამის ხსენების დღეს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია 13 ნოემბერს აღნიშნავს და ხვალ 17 საათზე 100,000 მოწამის სახელობის მეტეხის ხიდზე საზეიმო პარაკლის აღავლენს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, ბრალმა სასურველია თან იქონიოს მაცხოვრისა და ღვთისმშობლის ხატები, სანთელი და ყვავილები. ტრადიციულად პარაკლისის შემდეგ მორწმუნეები მტკვარში ყვავილებს უშვებენ და ამით პატივს მიაგებენ ჩვენი წინაპრების ხსოვნას. ვისაც სურვილი აქვს შეუძლია რომ ხვალ 5 საათზე მივიდეს მეტეხის ხიდთან და მონაწილეობა მიიღოს საზეიმო პარაკლისში, რომელსაც უწმინდესი აღავლენს. დასრულდა ჩვენი გადაცემაც. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.